13 აპრილს გილოცავთ ყველას. კაი გამარჯობა და ბედნიერ ბარაქიან დღეს გისურვებთ. ჯანმრთელობა თქვენ და ჩვენს ოჯახებს ყველას. დავიწყოთ საქმიანი დილა, მე გიორგი ისაკაძე ვარ, წარმოგიდგენთ BMG-ის პროექტებს TV პირველზე. და საკმაოდ საინტერესო თემით ვიწყებთ. ადამიანისთვის მილიარდები სულაც არაა საჭირო. 200 მილიონი დოლარი საკმარისია. აი ამის შემდეგ კი ყველაფერი რაც ხდება, ეს არის უბრალოდ სპორტი. ამ სიტყვების ავტორი ბიძინა ივანიშვილია, რომელიც ახლო წარსულში საქართველოს პრემიერ-მინისტრი იყო, ახლა კი ქვეყნის ყველაზე მდიდარი ადამიანის სტატუსს მყარად ინარჩუნებს. გარდა ამისა, Forbes-ის მონაცემების მიხედვით, ივანიშვილის 4 მილიარდ 600 მილიონიანი კაპიტალით იგი 2018 წლის მსოფლიოს 500 ყველაზე მდიდარ ადამიანთა სიაშიც იმყოფება. უკანასკნელ წლებში მისი სახელი საერთაშორისო მედიისთვის საყურადღებო არაერთხელ გამხდარა, მათ შორის ცნობილი Panama Papers-ის სკანდალური დოკუმენტების გამოქვეყნების კუთხითაც და აი მთლად უკანასკნელი და ყველაზე ცნობილი შემთხვევა კი შვეიცარულ Credit Suisse-ის წინააღმდეგ წარმოებულ საქმეს უკავშირდება. აქ არის ჩემო ბატონო საუბარი იმ კონკრეტულ кейსზე, როცა ბიძინა ივანიშვილი ბანკის მენეჯერს 100 მილიონი დოლარის მითვისებას ედავებოდა, რაც სხვათა შორის საბოლოოდ სასამართლომაც დაადასტურა და ბრალდებულ ბანკირს 5 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. ბიზნესმენი და ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი საქართველოს ყველაზე მდიდარი ადამიანია და ამას მე მგონი განსაკუთრებული დადასტურება Forbes-ისგანაც არ სჭირდება. მისი კაპიტალი წლების განმავლობაში დაახლოებით ესე იცვლებოდა, ეხლა გრაფიკაზე სრულ სურათს ნახავთ. 2009 წელს მისი ქონება 3 მილიარდ 200 მილიონი დოლარით იყო შეფასებული. მას შემდეგ მისი ქონება 4 მილიარდს უკვე აღარ ჩამოსცილებია, ყველაზე მეტი რაც ამ შემთხვევაში Forbes-მა დაითვალა 6 მილიარდ 400 მილიონი იყო და ეს თანხა 2012 წელს ფიქსირდება, როცა ბიზნესმენი საჯარო ფიგურა და მოხელეც გახდა შესაბამისად და პრემიერ-მინისტრის თანამდებობა დაიკავა. ივანიშვილის ქონება 2012 წლის შემდეგ ყოველწლიურად მცირდება და ქვედაზღვარი ამ დრომდე 4 მილიარდ 900 დოლარი იყო. ეს იყო 2017 წელს. 2018-ის რეიტინგში კი ივანიშვილმა პოზიციები 4 მილიარდ 600 მილიონი დოლარით გაიმყარა, რაც შესაბამისად ძალიან ბევრ სხვადასხვა ფაქტორს უკავშირდება. მე ყველას ბიძინა ივანიშვილის მსგავს შემოსავლებს გისურვებთ თითოეულ თქვენთაგანს და ჩვენს ქვეყანას ცალ-ცალკე თუ მის რეგიონებს, რომელთა ნაწილსაც როგორც აღმოჩნდა სხვადასხვა ვალდებულებებზე ფულიც არ ყოფნის, ფოც ამ შემთხვევაში ვალდებულებების დასაფინანსებლად. როგორც ჯერ კიდევ გუშინაც მოგახსენეთ, თანხა არ ყოფნის და ფინანსთა სამინისტროსგან 2,5 მილიონი ლარის უპროცენტო სესხი გამოეყო. 3 მილიონი ლარი ფოთის მუნიციპალიტეტმა მთავრობას ჯერ კიდევ თებერვალში სთხოვა, თხოვნა დაუკმაყოფილეს და სესხის სარგებლობის ვადად მიმდინარე წლის 1 აგვისტოს განუსაზღვრეს. კონკრეტულად რა პროექტებისთვის დააკლდა? ან რა ხარჯებისთვის ფოთის მუნიციპალიტეტს 2,5 მილიონი ლარი, რას გეგმავს ან რა დაგეგმა უკვე, ამ კითხვებზე პასუხისათვის სატელეფონო ჩართვით გვერდდება გოჩა კურდღელია, იგი ფოთის მერი გახლავთ, მე მას მივესალმები, დილა მშვიდობის ბატონო გოჩა. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მოგესალმებით თქვენ ძალიან მოყოლებით. მადლობა დიდი თქვენი დროისთვის და ჩართვისთვის. ბატონო გოჩა, რატო წარმოიშვა ეს ასე ვთქვათ დანაკლისი ბიუჯეტში, თორე ის მომენტი რომ ასე ვთქვათ რეგიონალურმა მმართველობამ ცენტრალურ ბიუჯეტს მოსთხოვოს სესხი, აქ განსაკუთრებული არაფერი არ არის. რა იყო ის ხარჯები, რასაც ვერ მოემსახურა ფოთი ვალდებულებების სახით? როგორც მოგეხსენებათ, საგადასახადო კოდექსის შესაბამისად ქონების გადასახადის გადახდის სავადო პერიოდი არის 14 ივლისი, ხოლო ბუნებრივი რესურსების სარგებლობის მოსაკრებელის 14 ივლისი. აღნიშნულიდან გამომდინარე, ჩვენი ბიუჯეტის ადგილობრივი ბიუჯეტის შევსება ხდება აღნიშნულ პერიოდში, ხოლო ბიუჯეტით გაწერილი ვალდებულებების შესასრულებლად ჩვენ მიმართეთ ფინანსთა სამინისტროს, რათა მათ გამოეყოთ
კრედიტი, რომელიც ჩვენს მიერ დაფარული იქნება მიმდინარე წლის 1 აგვისტოსთვის. იყო თუ არა ეს ხარჯი ამ შემთხვევაში დაგეგმილად, ანუ მე ვგულისხმობ თქვენთვის იყო თუ არა განჭრეტადი, რომ თქვენ ამ პერიოდში პირველივე კვარტალში დაგჭირდებოდათ ეს დამატებითი ტრანსფერი თუნდაც სესხის სახით ფედერალური ბიუჯეტიდან. რა თქმა უნდა, ჩვენს მიერ გათვლილი იყო, იმიტომ რომ ჩვენ წლის დასაწყისიდან აქტიური მუშაობა დავიწყეთ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებაზე, ამასთანავე ვახორციელებთ სოციალურ პროგრამებს და აღნიშნულიდან გამომდინარე, ჩვენ მზად ვიყავით ამისათვის და ისევე როგორც მზად ვართ აღნიშნული სესხის დროულად დაფარებას. რისი წყაროც იქნება რა, ბატონ გოჩა, ეს ჩემი კითხვა არის ამ თემასთან დაკავშირებით, რა არის ის შემოსავლები ფოთის მუნიციპალიტეტის, რითაც თქვენ დაფარავთ აღნიშნულ სესხს 1 აგვისტომდე მიმდინარე წლისა? ფოთის შემოსავლების ძირითადი წყარო არის ქონების გადასახადი და ბუნებრივი რესურსების სარგებლობის გადასახადი. აი ეს ორი ძირითადი დაფინანსების რამდენად მიდის სხვადასხვა პროექტების განხორციელება და პირდაპირ ეთერში ჩართვისგან ხო არ ისარგებლებდით მომენტით და რამდენიმე პროექტს ხომ არ გვეტყოდით, თქვენ ინფრასტრუქტურული პროექტები ახსენეთ, სხვადასხვა პროექტები რაც ფოთს აძლევს შემოსავლებს, რომელიც მათ შორის ამ თანხასაც უნდა მოემსახუროს მის დაფარვას ფინანსთა სამინისტროსთვის, რამდენად კომფორტულად არის ბიზნესი ფოთში და ხომ არ არის რაიმე პრობლემები, რამდენად უწყობთ ხელს ადგილობრივ ბიზნესს აიმისოთ, რომ თქვენი გადასახადების ბაზაც გაიზარდოს? მოგახსენებთ, რომ წელს ქალაქ ფოთში გაიხსნა 3000 ადამიანზე გათვლილი თურქული ინვესტიციით დაფინანსებული საწარმო, ეს არის აჭარა ტექსტილი. ამასთანავე გვაქვს რამოდენიმე წინადადება და განხილვის ეტაპზეა და არიან კომპანიები, მაგალითად ნოვა თურქული კომპანიები, რომელსაც დაგეგმილი აქვს საწარმოები საქართველოს პროგრამით და საწარმოების გახსნა ფოთში. ამასთანავე აქტიურად მუშაობთ სხვა ორგანიზაციებთანაც, რათა დავაინტერესოთ ჩვენი ქალაქით, იცით რომ ნავსადგური ჩვენი წარმოადგენს საქართველოს საზღვარგარეთ და არა მარტო საქართველოს, არამედ მთელი ამიერკავკასიის საზღვაო კარიბჭეს და ჩვენ აქტიურად მუშაობთ ამ მიმართულებით, რომ ყველა ინვესტორი დაინტერესდეს ჩვენი ქალაქით. საბედნიეროდ გვაქვს თავისუფალი ტერიტორიები, როგორც საკურორტო, ასევე სამრეწველო ზონაში და ჩვენ ვთავაზობთ ყველა ინვესტორს, რომ შემოვიდეს ქალაქ ფოთში და განახორციელოს. ბატონ გოჩა, რამდენად კარგი და ასე ვთქვათ რამდენად კარგი სიტუაციაა, თქვენ დარწმუნებული ვარ, მეტ ინფორმაციას ფლობთ თავად ფოთის სპორტში, გულისხმობ საკმაოდ ნაკლები არის ზოგადად ტვირთები საქართველოში, ტვირთბრუნვა არის ზოგადად ძალიან შემცირებული, მაგრამ გამომდინარე თქვენი მუდმივი კომუნიკაციიდან APM ტერმინალსის მმართველ მენეჯმენტთან, რამდენად სწორად ვითარდება ფოთის სპორტი ამ მიმართულებით? მინდა გითხრათ, რომ ჩვენ დასაბედნიეროდ ფოთის სპორტს ყავს მსოფლიოში ერთ-ერთი უძლიერესი მენეჯერი კომპანია, ეს არის კომპანია მაერსის შვილობილი კომპანია APM ტერმინალი და მე ნამდვილად მოხარული ვარ, რომ მათ მიერ ყოველწლიურად ხორციელდება მნიშვნელოვანი ინვესტიციები, როგორც თვითონ ნავსადგურის განვითარებაში, ასევე ისინი აქტიურ როლს თამაშობენ ქალაქის სოციალური პრობლემების გადაწყვეტაში და აქედან გამომდინარე მათ ამ ეტაპზე დაგეგმილი აქვს როგორც ჩემთვის ცნობილია კიდევ ერთი ნავმისადგომის მშენებლობა რეგულარულად მიმდინარეობს ახალი ტექნოლოგიების დანერგვა ნავსადგურში და დარწმუნებული ვარ რომ ახლო პერიოდში ნავსადგურში პირველ საგრძნობლად გაიზრდება. დიდი მადლობა და ბოლო კითხვა ბატონ გოჩა და ამითი უკვე თქვენს ყოველდღიურობას და რუტინას დაგაბრუნებთ. ხომ არ არის იმის საფრთხე, რომ თქვენ წლის განმავლობაში, მას შემდეგ რაც 1 აგვისტოსთვის დაფარავთ ამ ვალდებულებებს ფედერალურ ბიუჯეტთან, კვლავ წარმოგეშვათ საჭიროებები ფედერალური ბიუჯეტიდან სესხის აღებისა? არ ამგონია ჩვენ უკვე წლის მეორე ნახევარში ჩვენი ძირითადი შემოსავლები ადგილობრივ ბიუჯეტის დაიწყებს შემოსვლას და ჩვენ გვექნება საკმარისი თანხა, რათა ჩვენს მიერ აღებული ვალდებულებები შევასრულოთ. ეს იყო გოჩა კურდღელია, მადლობა ბატონ მერს
ჩართვისთვის საქმიანი დილის ეთერში კითხვებზე პასუხს დედაქალაქის ხელისუფლების განაცვლით თბილისის მერიიდანაც უმასპინძლებთ დღეს აუცილებლად სტუმრებს საკმაოდ საინტერესო თემებით მით უმეტეს გუშინ ლამის ყველა საინფორმაციო გამოშვების მთავარი თემა სწორედ სიტი პარკის ჩანაცვლება გახლდათ დედაქალაქის მუნიციპალური სატრანსპორტო კომპანიით. სატრანსპორტო კომპანიის ხელმძღვანელი მამუკა კობახიძე არ იქნება ერთადერთი, ვინც დღეს ეწევა საქმიანი დილის სტუდია. საკმაოდ საინტერესო სტუმრები და სპიკერები გვყავს. მოდი ვნახოთ დღევანდელი საქმიანი დილის არომსიც. 11 აპრილს დილას საქმიანად იწყებენ გიორგი ვაშაძე, იბა ჭყონია, გელა მღებრიშვილი, დავით ლომიძე, ბორის მეგრელიშვილი, ზაზა აბაშიძე, გიორგი მოლოდინაშვილი, ლევან თევდორაძე, თათია ჩაფიჩაძის სტუმარი მამუკა კობახიძე. დილა საქმიანია TV პირველზე. Deutsche Welle გამოდის ძალიან საინტერესო ინფორმაციით გუშინ რომ გერმანიის შინაგან საქმეთა მინისტრი ზეჰოფერი სწორედ მის გადაწყვეტილებას უკავშირდება შემდეგი ინიციატივა რომ საქართველოს და სომხეთი ეგრეთ წოდებული უსაფრთხო ქვეყნების სიაში შეიყვანონ, რათა თავშესაფრის მინიჭებაზე განცხადებების დამუშავების პროცესი დაჩქარდეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი გერმანიის შტეფან მაიერი ამბობს რომ საქართველოსთან და სომხეთიდან თავშესაფრის მთხოვნელთა რაოდენობა დიდია, თუმცა დადებით პასუხს ცოტა მათგანი თუ იღებს. ციტირებ ბატონ მაიერს საქართველოს უსაფრთხო ქვეყნად აღიარება სავსებით მიზანშეწონილად თვლი, მით უმეტეს იმიტომ რომ საქართველოს მთავრობა ამას უპირობოდ მხარს უჭერს. აღნიშნა გერმანიის მთავრობის შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა ბატონმა მაიერმა. სხვა შორის ნინო კვინტრაძის მიერ OECD-ს ანალიტიკაზე დაყრდნობით Forbes-ისთვის მომზადებულ ინფორმაციაში და რეიტინგში, რომელსაც უკვე ანა ლაპიაშვილთან ერთად გაგაცნობთ, გერმანია მესამე საპატიო ადგილს იკავებს და იდეაში წარმოგიდგენთ ქვეყნებს, რომლებიც ჯანდაცვაზე ყველაზე მეტ თანხას ხარჯავენ მსოფლიოს განვითარებულ ქვეყნებში. ზოგადად სიცოცხლის ხანგრძლივობა იზრდება და ესე მაგალითად OECD-ს ქვეყნებში სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა 80 წელიწადს აღემატება. მიუხედავად ამისა, მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში ჯანდაცვაზე ხელმისაწვდომობა კვლავ პრობლემურ საკითხად რჩება. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით მსოფლიოში 800 მილიონზე მეტი ადამიანი საკუთარი შემოსავლების 10%-ზე მეტს ხარჯავს ჯანმრთელობაზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ზოგიერთ ადამიანს არჩევანის გაკეთება საკვების ხარჯებსა და ჯანდაცვას შორის უწევს. მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით ჯანდაცვის ხარჯები ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ამერიკის შეერთებულ შტატებშია და ის 17%-ს აღემატება. დანარჩენ მონაცემებს უკვე მე შემოგთავაზებ. შემოგვიერთდა. გიორგი გიორგი მიროსამების საქმიანი დილის მაყურებელს OECD-ს ქვეყნებში ჯანდაცვაზე გაწეული ხარჯების მიმართება მთლიან შიდა პროდუქტთან ასე გამოიყურება. როგორც ჩვენ აღნიშნე, შტატები ლიდერია 17.2%-ით. მას შვეიცარია მოჰყვება თითქმის 12.9%-ით, მხოლოდ 1/10 აკლია. გერმანია 11.8%-ს ხარჯავს, შვედეთი 11%-ს, იაპონიას შვედეთს რომ დაეწიოს, მხოლოდ 1/10 აკლია და 10.9% აქვს გამოყოფილი. კანადის შემთხვევაში 10.6% იხარჯება, ნორვეგიაში 10.9%, ბელგიაში 10.4%. მას მოყვება გაერთიანებული სამეფო 9.7%-ით და ფინეთი 9.3%-ით. OECD-ს წევრ 35 ქვეყანაში საშუალო ჯანდაცვაზე გაწეული ხარჯები GDP-ს 9% შეადგენს. ყველაზე დაბალი ეს მაჩვენებელი ინდონეზიაშია და ის 3%-იც არ არის 2.8%-ია ჯამში. მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ხარჯები ჯანდაცვაზე ერთ-ერთი ყველაზე მაღალია და ლიდერიც კია ამ რეიტინგში, ქვეყანაში სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა კვლავ ჩამოვარდება თავად OECD-ს ქვეყნების საშუალო მაჩვენებელს. აი საქართველომდეც მივედით. ჯანდაცვის ხარჯები MŠP-თან მიმართებაში საშუალოდ ჩვენთან 3%-ია. ვაჯობეთ ზოგიერთ ქვეყანას, მაგრამ ვიხდებოდ რომ რეიტინგში არც ისე კარგად. ეს სხვა შორის ჯანდაცვის მესვეურების საკმაოდ ხშირი აღნიშნვის ღირსიც არაერთხელ ყოფილა სამ სტუდიაშიც, თუმცა კი, მაგრამ ეს არის ის რეალობა, სადაც იმყოფება
საქართველოს ფედერალური ბიუჯეტი, რომელიც ძირითადად არის დამოკიდებული სხვადასხვა ტიპის შემოსავლებზე, ანა, რაც შენ ძალიან კარგად იცი. და მოდი კიდევ ერთ თემას შევეხოთ, კიდევ ერთ ამბავს, რომელიც უცხო არ არის, რომ საქართველოში იდეაში მოპოვებული ნავთობის მოცულობა საკმაოდ მცირეა. და ის წლების შემცირების ტენდენციითაც ხასიათდება ნავთობისა და გაზის კორპორაციის მონაცემებით გასულ წელს საქართველოში მოპოვებულმა ნავთობმა ჯამში დაახლოებით 32000 ტონა შეადგინა, რაც 2016 წელს თითქმის 6573 ტონი ჩამოუვარდება. 2015 წელს კი 8212 ტონით, ხოლო 2014 წელს 10000 ტონაზე მეტით. თქვენ ახლა გრაფიკზე ხედავთ ნავთობის მოპოვების მოცულობას წლების მიხედვით საქართველოში და 2017 წელს მოპოვებული ნავთობიდან საუბარია 17500 ტონაზე კონტრაქტორებზე გადანაწილდა, ხოლო დანარჩენი წილი კი თავად ნავთობისა და გაზის კორპორაციაზე. გერგი, აქაც უნდა ჩავერთო და აღვნიშნოთ, რომ გასულ წელს საქართველოში სასაქონლო ნავთობის მოპოვებამ 28000 ტონას გადააჭარბა, რაც 2016 წელს 9667 ტონით ჩამოუვარდება. რაც შეეხება ნავთობის გადამუშავებას, 2017 წელს ქვეყანაში 23500 ტონა ნავთობი გადამუშავდა დაახლოებით. შპს გლობუსი და შპს ზდ ნავთობის კომპანია საქართველოში ლიცენზირებული 2 ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა გახლავთ და ორივე წარმოზე ლიცენზიები 2015 წელს არის გაცემული, რომლებსაც 25 წლიანი ვადა აქვს. საქართველოს ნავთობპროდუქტების ბაზარი ჯამში 98%-ით არის დამოკიდებული უცხოეთიდან შემოტანილ საწვავზე და არც ეს არის რამე განსაკუთრებული სიახლე დარწმუნებული ვარ ნებისმიერი მოქალაქისათვის. ნავთობპროდუქტები სტაბილურად იკავებს თავარ საიმპორტო საქონლის ჩამონათვალში ლიდერობას და ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ, ხარჯტევადი მიმართულება არის ვალუტის გადინებისა ყოველთვიურად და ყოველწლიურად საქართველოსთან. ამასობაში კი მაისიდან ქართული გადამზიდავი ექსპრეს ბათუმსა და სოჭის შორის საზღვაო მიმოსვლას განაახლებს. გეგმავს მაინც, როგორც კომპანიის ხელმძღვანელი ზურაბ კირცხალია განმარტავს, კურორტებს შორის მიმოსვლას მაისის ბოლო რიცხვებიდან დაიწყებენ, რომელიც მთელი ზაფხულის განმავლობაში გასტანს. აღნიშნულ რეისზე კომეტა თავდაპირველად კვირაში ერთ რეისს განახორციელებს და ერთდროულად 114 მგზავრის გადაყვანას შეძლებს. ერთი მგზავრის გადაყვანის ღირებულება, ანუ ერთი გზა, უკანა გზის გარეშე, შესაბამის ვალუტაში, ანუ გნებავთ ლარში და გნებავთ რუბლში, არის $100 ეკვივალენტი, თუმცა როგორც ექსპრეს ბათუმში განმარტავენ, თუ კი აღნიშნულ მარშრუტზე მოთხოვნის ზრდა დაფიქსირდება, შესაბამისად ბათუმი ექსპრესიც სიხშირების გაზრდას გეგმავს. დავამშვიდ გერგი, რომ ეს კომეტა უბრალოდ სახელი არის შესაბამისი მეტეორი არ არის. მოძრავი ნავისა. რაც შეეხება არსებულ ნავსადგურებს, აქაც აღვნიშნავ, რომ ბოლო წლებში საქართველოს ნავსადგურებში შემოსული გემების რაოდენობა მცირდება. საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს უწყების წლიური ანგარიშის მიხედვით 2017 წელს 2016-თან შედარებით საქართველოს ნავსადგურებში შემოსული გემების რაოდენობა თითქმის 14.9%-ით არის შემცირებული. 14.4%-ის კლება ასე 2017 წელს 2015-თან შედარებითაც. საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ინფორმაციით 2017-ის განმავლობაში საქართველოს ნავსადგურებში შემოსული იყო 1690 გემი, 2016-ში 1975 და 2015-ში 1978. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ბათუმის, ფოთის და ყულევის ნავსადგურებში გემების რაოდენობის შემცირების ტენდენცია 2014 წლიდან ფიქსირდება და პრინციპში გაგრძელდა კიდეც გასული წლის მონაცემებსაც თუ ჩავხედავთ. ქვეყნის ნავსადგურებში შემოსული გემებიდან ყველაზე დიდი რაოდენობა ტანკერებსა და გენკარგოებზე მოდის, რაზეც 2017 წელს 2016-15 წლებთან შედარებით ასევე კლება ფიქსირდება. დანარჩენ ამბებს უკვე დეტალურად ბიზნესი ახლებში შემოგთავაზებთ, ოღონდ ეს რამდენიმე წუთში იქნება და თითოეული ნავსადგურის შესაბამის სტატისტიკურ მაჩვენებლებსაც გავაცნობთ ჩვენს მაყურებლებს. მე მინდა გითხრა, რომ ძალიან მახარებს, რომ დღეს ამბები დასავლეთ საქართველოსთან აშკარად ჭარბობს და კიდევ ერთი ვიდეო მინდა გაგიზიაროთ თქვენ საქმიანი დილის მაყურებლებს, რომელიც The Moment TV-ს მიერ არის მომზადებული. ეს არის მოძრაობის თეატრის ბაზაზე.
შარშან დაფუძნებული მედია პლატფორმა, რომლის ძირითადი ფოკუსიც საზოგადოებრივი კულტურული თემებია, ადამიანები, მათი ისტორიები და ეს არაჩვეულებრივი ისტორიები კი იქმნება მთელი მსოფლიოს მასშტაბით და ამ მართლაც გამორჩეული პროდუქტის ხარისხის და გემოვნების პროდუქტის, მედი ესე ვიტყოდი. თავად Movement TV-ის დამფუძნებლები, ჩვენი კოლეგები, თქვენთვის კარგად ნაცნობი ეკა ქადაგიშვილი და ანანო ბაკურაძე არიან. მოკლედ ამჯერად აღდგომის დღესასწაულებიდან გამომდინარე აფხაზეთი და გალი მოხვდა The Movement TV-ის ობიექტივში. ეს რუსეთის მიერ ოკუპირებული აფხაზეთია, გალის რაიონი. სოფელი საბერიო. ადგილი, რომელთან მისასვლელი გზაც კი საკმაოდ დაზიანებულია. თანამედროვე გაგებით გზა ფაქტიურად არც არსებობს. გალის რეგიონი უმეტესად ქართველებით არის დასახლებული და რეგიონი არის ოკუპირებული რუსეთის მიერ 1993 წლიდან. აღდგომას აქაც ტრადიციულად ხვდებიან კვერცხი წითელ პარასკევს იღებება, შუაღამისას კი ტრადიციულად უკვე ფანჯარასთან ანთებენ სანთელს და აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულისთვის ემზადებიან. აღდგომის დილას ყველანი წინაპრების საფლავზე გადიან, თუმცა ამ დროს კატეგორიულად ერიდებიან კამერებთან გამოჩენას. უსაფრთხოების გამო მათ არ სურს, რომ მათი იდენტიფიცირება ხდებოდეს. Movement TV-ის კამერით დანახული გალი მიტოვებული და ცარიელია, მაგრამ ისინი ყოველთვის და ტრადიციულად ხელგაშლილები იღებენ სტუმრებს და ეს სადღესასწაულოს უბრალოდ მოხდა The Movement TV-ის გადამღები ჯგუფის ობიექტივში. გადავიდეთ სხვა ამბებზეც. დუბაის საერთაშორისო საინვესტიციო ფორუმის ფარგლებში გამართული შეხვედრების შედეგები და გეგმები, რომელიც საქართველოსთან მიმართებით ჩნდება. 2017 წელს კი პორტის საზღვაო ნავსადგურს მგზავრთნაკადი 2% შეუმცირდა. ფლობელობაზე დაწყებულ დავაში ჩართული ბადაგონი სააქციო საზოგადოებად გადაკეთდა. და ეს არ არის ყველა ამბავი ერთად, რომელიც ჩვენ გსურს ამ დილით შემოგთავაზოთ. ანა ლაპიაშვილმა უკვე დაანონსა საკმაოდ საინტერესო კოლაჟი ახალი ამბებისა ბიზნესსა და ეკონომიკაზე. ანა, კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის და გისვენთ. კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მაყურებელს. თავშივე აღნიშნავ, რომ მართალია დუბაიში არ ყოფილვართ, მაგრამ ბევრი საინტერესო ამბავი გვაქვს დღეს მაყურებლისთვის გასაზიარებელი და რა თქმა უნდა, თვალყურმისადევნებელი იმისა, თუ როგორ შესრულდება ის შეთანხმებები, რომელიც დუბაიში ეკონომიკის მინისტრის შეხვედრებისას დაანონსდა. მოკლედ ბიზნეს სიახლეებს უნდა დაელოდოთ სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. დუბაის საერთაშორისო საინვესტიციო ფორუმის ფარგლებში საქართველოს საინვესტიციო შესაძლებლობების პრეზენტაცია გაიმართა, რომლის დროსაც საერთაშორისო ინვესტორების წინაშე ვრცელი მოხსენება დიმიტრი ქუმსიშვილმა გააკეთა. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, განსაკუთრებული ყურადღება ქვეყნის ეკონომიკური ზრდის დინამიკაზე, მაკროეკონომიკურ ტენდენციებზე, მიმდინარე და დაგეგმილ რეფორმებზე, ასევე საინვესტიციო პროექტებზე ეკონომიკის სხვადასხვა სექტორში, მათ შორის უძრავ ქონებასა და ტურიზმის ინდუსტრიაზე გაკეთდა. პირველი ვიცე-პრემიერის სიტყვით გამოსვლის შემდეგ საინვესტიციო პროექტების შესახებ პრეზენტაციები ქართული კომპანიების წარმომადგენლებმაც გააკეთეს, რომლებიც დუბაის ფორუმსა და გამოფენაზე საქართველოს მთავრობის მხარდაჭერით მონაწილეობენ.
ნატვირთული აღმოჩნდა დღის წესრიგი დუბაიში საქართველოს დელეგაციისათვის დიმიტრი კუმსიშვილმა შეიხ ალ-ნაჰიანთან შეხვედრაზე საქართველოში დაგეგმილი ახალი ინვესტიციების საკითხიც განიხილა. მინისტრი ამბობს, რომ ისაუბრეს ახალი სასტუმროების განვითარებაზე. შეიხ ნაჰიანმა საქართველოში ინვესტიციების გაორმაგება ჯერ კიდევ გასულ წელს თბილისში აბრეშუმის გზის ფორუმზე სტუმრობისას და გამოსვლისას დაანონსა. ასევე დუბაიში ვიზიტის ამბებიდან ბურჯ ხალიფას პროექტის განმახორციელებული არაბული კომპანია საქართველოში საკურორტო ზონებში უძრავი ქონების პროექტებით არის დაინტერესებული. არაბთა გაერთიანებული საემიროების ერთ-ერთ უმსხვილეს უძრავი ქონების ჯგუფთან თანამშრომლობის შესაძლებლობები საემიროებში ვიზიტით მყოფმა დიმიტრი კუმსიშვილმა განიხილა. სამინისტროს ინფორმაციით, მან სწორედ ამ კომპანიის წარმომადგენლებს გააცნო საქართველოს ეკონომიკური ტენდენციები, მაკროეკონომიკური მაჩვენებლები და ასევე ისაუბრა იმ რეფორმების შესახებ, რომლითაც საქართველოს მთავრობა თავს იწონებს. ისაუბრეს ტურიზმის განვითარებაზე და ზრდის პერსპექტივაზეც. აბუ-დაბის საერთაშორისო ფინანსური ცენტრი კი ADGM ანაკლიასითის გამოცდილებას გაუზიარებს. მხარეებმა თანამშრომლობის მემორანდუმი ასევე დუბაიში გააფორმეს. შეთანხმებას ხელი ანაკლიასითის აღმასრულებელმა დირექტორმა და ADGM-ის ფინანსური მომსახურების მარეგულირებელი ორგანოს საერთაშორისო საქმეთა დირექტორმა მოაწერეს. კომპანია 1992 წლიდან დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების შემდეგ ორ ქვეყანას შორის ორმხრივი ურთიერთობების გაგრძელებას, როგორც ეკონომიკურ, ისე ადმინისტრაციულ და სოციალურ სფეროში ცდილობს ADGM-ისა და ანაკლიასითის შორის მიღწეული შეთანხმება კი საფინანსო მომსახურების რეგულაციების და სხვა მიმართულებებით გამოცდილების გაზიარებისა თუ მომავალი თანამშრომლობის საფუძველია, აღნიშნავენ თავად კომპანიაში. და როგორც დაგპირდით სტატისტიკა პორტებიდან, ბათუმის საზღვაო ნავსადგური 2017 წელს 16182 მგზავრს მოემსახურა, რაც იმას ნიშნავს, რომ მგზავრთნაკადი 2016-თან შედარებით 37%-ით არის შემცირებული. 2016-2015-თან შედარებით კი ასევე ზრდა იყო, ოღონდ აქაც 17%-იანი. საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს მონაცემებით, ბათუმის საზღვაო ნავსადგურმა 2017-ში 16182 მგზავრს გაუწია მომსახურება, 2015-ში 25529, ხოლო 2014-ში კი 21292. შესაბამისად, სტატისტიკური მაჩვენებლების მიხედვით 2017-ში, 2015-ში და 2016 წლებთან შედარებით მგზავრთნაკადის კლება საკმაოდ შესამჩნევია. 2017 წელს ფოთის საზღვაო ნავსადგურს ასევე კლება აქვს 2%-იანი. ოფიციალური სტატისტიკური მონაცემების მიხედვით ნავსადგურს 2016 წელს 2015-თან შედარებით მგზავრთნაკადის რაოდენობა 648%-ით გაეზარდა. საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს მონაცემებით ნავსადგურში 2017-ში შემომსხვილ მგზავრთა რაოდენობა 3512-ს მიაღწია, 2016-ში კი 3567 იყო. სტატისტიკური მონაცემებით 2015 წელს ფოთის საზღვაო ნავსადგური ჯამში 552 მგზავრს მოემსახურა. მფლობელობაზე დაწყებულ დავაში ჩართული ბადაგონის სააქციო საზოგადოებად გადაკეთდა. კომპანიის 100%-ის ამჟამინდელი მფლობელის გიორგი სალაყაიას გადაწყვეტილებით შეპესე ბადაგონი რეორგანიზდა სააქციო საზოგადოება ბადაგონად, რომლის კაპიტალიც 17 მილიონ ლარს შეადგენს. ერთადერთ აქციონერად კვლავ თავად გიორგი სალაყაია რჩება, რომელიც კომპანიის გენერალური დირექტორიც არის. წესდების მიხედვით ბადაგონს 3 წევრიანი სამეთვალყურეო საბჭო ეყოლება, თუმცა ვინ შევა ამ საბჭოში, ეს ჯერჯერობით მედიისთვის უცნობია. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ სააქციო საზოგადოებად გადაკეთებამდე TBC ბანკში დაგირავებულ გიორგი სალაყაიას 100%-იან წილს, რომელიც 2015 წლის 4 მარტს დაგირავდა, გირავნობა მოეხსნა. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური კი შეგახსენებთ, რომ აწარმოებს გამოძიებას ბადაგონში ვლადიმერ ჯანჯღავას წილის გიორგი სალაყაიას მიერ მართ საწინააღმდეგოდ მითვისების ფაქტზე. სალაყაია კი აცხადებს პარალელურად, რომ 2015-ში მან შეისყიდა გაკოტრების წინაშე მდგარი კომპანია, რომელსაც იმ პერიოდში მხოლოდ ბანკის და მიმწოდებლების მიმართ 30 მილიონამდე დავალიანება ჰქონდა და წარმატებულ კომპანიად აქცია, რომელიც უმსხვილესი ღვინის ექსპორტიორი გახდა.
შეპესე თენგო 2000 წარმოების გაფართოებას შეძლებს. კომპანია უახლესი ტექნოლოგიის დანადგარების შეძენა საწარმოო საქართველოს პროგრამის ფარგლებში მიღებული დახმარებით გეგმავს. რითაც წლიურ წარმატებას 17000 ტონამდე გაზრდიან. თენგო 2000-ის წარმოება ივნისის თვეში უნდა დაიწყოს, პროდუქციის რეალიზება კი ადგილობრივ ბაზარზე მოხდება. საწარმოს ამოქმედების პირველ ეტაპზე კომპანია 15 ადამიანის დასაქმებას გეგმავს. საწარმო თბილისში, ახალციხეში განთავსდება და პროგრამის საწარმოო საქართველოს ფარგლებში ფინანსური მხარდაჭერით სარგებლობის შემთხვევაში გეგმების განხორციელებას უახლოეს მომავალში აპირებს. პირველი 2 წლის განმავლობაში მათ შორის პროცენტის თანადაფინანსების კომპონენტით ისარგებლებს. საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თანადაფინანსების გრანტების პროგრამაზე კი განაცხადების მიღება დასრულებულია. საგრანტო განაცხადი სულ 122 აპლიკანტმა შეიტანა. მომდევნო 2 კვირის განმავლობაში უკვე კონკურსანტები მოსამზადებელ პერიოდს გაევლიან. 25 მაისს კი ჟიური, რომელიც მაღალი დონის საერთაშორისო ვენჩურული ინვესტორების მიერ არის დაკომპლექტებული, გამარჯვებულ სტარტაპებს დაასახელებს. ინოვაციების სააგენტო თანადაფინანსების გრანტების პროგრამას მსოფლიო ბანკის პროექტის ეროვნული ინოვაციების ეკოსისტემის ფარგლებში ახორციელებს, რომლის მთავარი მიზანიც ქვეყანაში საერთაშორისო პოტენციალის მქონე ინოვაციური პროდუქტების და მომსახურების შემუშავება, ათვისების და კომერციალიზაციის გზით ინოვაციების და ინოვაციური საწარმოების წარმოქმნის სტიმულირებაა. ჯორჯიან მანგანეზი ჭიათურასა და ზესტაფონში ყოველწლიურ სასკოლო ოლიმპიადას იწყებს. პროექტის სახელწოდება ეკოლოგიკა, რომელიც ინტელექტუალურ გასართობი და ეკოლოგიური შინაარსის არის. პროექტი ორივე რეგიონის 76 სკოლას გააერთიანებს და მიზნად ზესტაფონის და ჭიათურის სასწავლო დაწესებულებების მე-11 კლასელი მოსწავლეებისათვის და 2 თვის მოსწავლეებისათვის 2 თვიან პერიოდს მოიცავს სწავლებისა. სკოლები ერთმანეთს ჯამში 3 მიმართულებაში შეეჯიბრებიან. ფორდ მოტორის მთავარმა აღმასრულებელმა დირექტორმა ჯიმ ჰეკეტმა კი ხელფასის ბონუსების და აქციების სახით გასულ წელს შესრულებული სამუშაოსთვის ჯამში 16,300,000 დოლარი მიიღო. ეს იმ დროს, როცა წინა წელთან შედარებით კომპანიის მოგება გადასახადის გადახდამდე $1,900,000,000 დოლარით არის შემცირებული. საპენსიო და სხვა შეღავათების დამატებით ჰეკეტის ანაზღაურება სულ 16,700,000 დოლარია. ჰეკეტმა ეს პოსტი გასული წლის მაისში დაიკავა. კომპანია Amazon-ის ზედიზედ მეორე წელია ლიდერობს კვლევებსა და გამოგონებებში დახარჯული თანხის ოდენობით. სტატისტიკური მონაცემებით კვლევით სააგენტო FactCheck ეკუთვნის ანალიტიკოსების ინფორმაციით, 2017 წელს Amazon-ის ხარჯები კვლევების სფეროში 41%-ით გაიზარდა და 22,600,000,000 შეადგინა. ძირითადი თანხა კომპანიამ ღრუბლოვანი სერვისის Amazon Web Services, ხმოვანი ასისტენტის Alexa-ს და ხელოვნური ინტელექტის განვითარებაში დახარჯა. Apple-მა კი განაცხადა, რომ მის ყველა ობიექტს მსოფლიოს მასშტაბით 100%-ით სუფთა ენერგია მიეწოდება. სიაში შედის მონაცემთა ცენტრები, ოფისები, საწყობები, რომლებიც 53 ქვეყანაშია განთავსებული. ამერიკის წამყვანი კომპანიები, ისეთები როგორიც არის Apple, Walmart, Alphabet, უახლოეს წარსულში განახლებადი ენერგიის ყველაზე მსხვილი მომხმარებლები გახდნენ. Apple-ის მსგავსი ნაბიჯი წინა წელს Google-მაც გადადგა, რომელმაც მისი ობიექტები მსოფლიოს მასშტაბით ალტერნატიული ენერგიით გააორმაგა. Მარიც ალტერნატიული ენერგიის პოპულარობა რამდენად შეუწყობს გიორგი ჯამში საქართველოში ნავთობის სტატისტიკის შემოტანის სტატისტიკის ცვლილებას, რომელიც საკმაოდ დიდ წილს იკავებს ჯერ კიდევ დასაწყისში, როგორც აღინიშნა. მე მგონი ჯობს რეკლამაზე გავიგეთ. რეკლამის დრო არის Pirveli-ზე. ყველას შემოსავლებს გისურვებთ და ბედნიერ დღეს სულ მალე დაგიბრუნდებით ანალა პიაშულთან და ჩვენ სხვა კოლეგებთან ერთად. ამერიკული სანქციების ეფექტი გრძელდება და გრძელდება შესაბამისად საქმიანი დილაც Pirveli-ზე. სანქციებზე ფობია მაქვს და მარტო ვერ დავრჩი ამ თემაზე. ჩემი ახალგაზრდა კოლეგა ლევან თაღიაშვილი
საღამომდან პირდაპირ დილაზე გადმოინაცვლა და ისგვეთქვის სწორედ თუ რა ხდება რუსული რუბლის გარშემო, რა ყევებს ქონდა ადგილი და რამდენი დღის განმავლობაში ლევან მოგესალმები დილამშვიდობის წარმატებული. დილამშვიდობის, მადლობა. თამამად შეიძლება ითქვას, რომ ამერიკის მიერ დაწესებული ახალი სანქციების შემდეგ რუსეთის საფონდო ბირჟები და ფასიანი ქაღალდები ფაქტობრივად ჩამოიშალა. ის 16 მილიარდი, რომელიც რუსეთის უმდიდრესმა ადამიანებმა დაკარგეს, არაფერია ფასიანი ქაღალდების გაუფასურებასთან. დანაკარგი რამდენიმე ასეულ მილიარდ დოლარს იფლის. ამ ყველაფერს ბუნებრივია საკმაოდ სერიოზული გავლენა ჰქონდა ეროვნულ ვალუტაზე, რომელიც არც სანქციებამდე გამოიყურებოდა ჯანსაღად. დავიწყოთ რუბლი დოლარის წყვილით. რუსული რუბლი დოლართან მიმართებაში 2.5%-ით გაუფასურდა, რაც 2015 წლის შემდეგ ყველაზე დიდი ვარდნაა. ამჟამად 1 დოლარი 62.5 რუბლი ღირს. იდენტური გაუფასურება მოხდა რუბლისა და ევროს წყვილში 2016 წლის დეკემბრის შემდეგ ყველაზე მეტით. 2.4%-ით გაუფასურდა რუბლი ევროსთან მიმართებაში და 1 ევროს ფასი 76.5 რუბლამდე გაიზარდა. შეგახსენებთ, რომ 2014 წელს ყირიმის ოკუპაციის პერიოდში ევროკავშირიც საკმაოდ აქტიურად იყო ჩართული სანქციების დაწესებაში. რაც შეეხება ბრიტანულ ფუნტ სტერლინგს, ჯერ კიდევ 9 აპრილს 1 ფუნტი 85 რუბლი ღირდა და დღეს მისი ფასი 89 რუბლია. ამიტომ როგორც ხედავთ, რუბლის ვარდნას ფუნტ სტერლინგთან მიმართებაში არც ბრეგზიტმა უშველა. გადავინაცვლოთ აზიისკენ. 1 იაპონური იენი 9 აპრილს 9 რუბლს მცირედით აჭარბებდა. დღეს კი მისი ფასი 0.58 რუბლს შეადგენს. ისიც ფაქტია, რომ ცხადია სავალუტო ბირჟაზე რყევების შესამჩნევია. თუმცა ყურადღების მიმართ არც საბანკო სექტორის ზარალი უნდა დაგვრჩეს იდეაში. რა ხდება ამ მიმართულებით შენაობათ მეტ ინფორმაციას. ნამდვილად ასეა. ზარალის მასშტაბები საბანკო სექტორშიც აშკარად დიდია. მაგალითად, VTB ბანკმა 2 წლის განმავლობაში ყველაზე დიდი ზარალი ნახა და მისი აქციები 7%-ით დაეცა. ასევე ბლუმბერგის მონაცემებით 7.5%-ით გაუფასურდა გაზპრომ ბანკის აქციები. თითქმის 200 პუნქტით დაეცა რუსული მოექსის ინდექსი. RTS-ის ინდექსმა კი 70 პუნქტიანი ვარდნა განიცადა. მაყურებელს კიდევ ერთხელ განვმარტავ, რომ განახლებული სანქციები შეეხო კონკრეტულად 7 ოლიგარქს, 12 სხვადასხვა კომპანიას, ასევე 17 ჩინოვნიკს, სახელმწიფო საკუთრებაში მყოფი არაღით მოვეწრე კომპანიასა და რუსულ ფინანსურ კორპორაციულ ბანკს. თუმცა მიუხედავად ამ ნაბიჯის მასშტაბებისა, MBC-სთან საუბრისას ამერიკის ყოფილმა ელჩმა რუსეთში მაიკლ მაკფოლმა განაცხადა, რომ არსებულ სანქციებს საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდი დასჭირდება საიმისოდ, რომ რუსეთის ქმედებაზე სერიოზული ზეგავლენა მოახდინოს. ის ასევე შეეხო ვლადიმერ პუტინის რიტორიკას და შეგვამზადა იმისთვის, რომ მოკლე ვადაში არც ამ კუთხით უნდა ველოდოთ რაიმე ცვლილებას. ასეა, ამერიკული პოლიტიკის შედეგების შეჯამებისთვის ჩინეთსა და შტატებს შორის არსებული დაპირისპირების, ასე ვთქვათ, შედეგებზე მოკლე ინფორმაცია, სანამ საქართველოს სავალუტო ბაზრის გუშინდელი ვაჭრობის შედეგებს გაგაცნობთ. ჩინეთის პრეზიდენტის სი ძინპინის გამოსვლამ, როგორც მოსალოდნელი იყო სავაჭრო ომის საფრთხეები, შედარებით გაანელა. ძინპინმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ მისი ქვეყნის ეკონომიკა კიდევ უფრო გაიხსნება და უცხოურ პროდუქციაზე, მათ შორის ავტომობილებზე საიმპორტო ტარიფები დაიკლებს. ძინპინმა ამით ფაქტობრივად გაიმეორა ის ძველი დაპირებები, რომელთა შესრულებასაც საშუალო წლების განმავლობაში არ ადგებოდა. მაგრამ მისი გამოსვლა მაინც შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის ბოლო დროს დაძაბულ სავაჭრო ურთიერთობათა განელების მცდელობად შეფასდა და ეს სხვათა შორის აღნიშნა დონალდ ტრამპმაც. ძინპინი პირობაზდებს, რომ ჩინეთი უცხოელი ინვესტორებისთვის საკუთარი ბაზრის ხელმისაწვდომობას კვეთრად გააფართოვებს და სხვათა შორის მათი კომუნიკაციით აშკარად კმაყოფილი იყო პრეზიდენტი ტრამპი, რომელმაც ცხადია უმალ გამოაცხო ახალი ტვიტი და აღნიშნა, რომ დიდი, ასე ვთქვათ, ენთუზიაზმით ელის პროდუქტიულ თანამშრომლობას ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის ლიდერთან. გიორგი, ეს სწორედ ის საკითხები იყო, რომლის გამოც ჩინეთს უცხოური კომპანიები წლების განმავლობაში უჩიოდნენ, ანუ ის, რაზეც ამერიკა აკეთებდა აქცენტს, და რაც მთავარია, რომლის გამოც შტატების პრეზიდენტმა ჩინეთის პროდუქციის იმპორტის დიდ ნაწილზე ტარიფები მკვეთრად გაზარდა. ძინპინი სიტყვით ბოაოს ფორუმზე გამოვიდა, მთელი ეს მისი გამოსვლა, რომელიც გარკვეულწილად ვითარების დასტაბილურობას ეხებოდა, სწორედ აქ დაფიქსირდა და მას ამ ფორუმს ხშირად ეძახიან ხოლმე აზიურ დაოსსაც. მისი გამოსვლა ჩინეთის მიერ
ეკონომიკური რეფორმების დაწყებიდან 40 წლის იუბილეს დაემთხვა. რეფორმა კი ქვეყნის მმართველი კომუნისტური პარტიის ყოფილმა ლიდერმა დაიწყო. როდესაც წინპინი გამოდიოდა, მან დააკონკრეტა, რომ საავტომობილო გემთმშენებლობისა და ავიამრეწველობის სფეროში უცხოური კომპანიების მიერ ადგილობრივი და ერთობლივი კომპანიების მფლობელობის ლიმიტი შეძლების დაგვარად სწრაფად არის გაზრდილი. ამასთან ავტომობილების იმპორტის ტარიფები წელსვე უნდა შემცირდეს, როგორც ის ამბობს, გადასახადები კი სხვა სფეროებში შემცირდება. მოკლედ გარკვეულწილად ბალანსის პოვნასაც ცდილობს. ვაშინგტონი კი ამ დროს მრავალმილიარდიან ბეგარას არცვლის, რომელიც ჩინეთის მიმართ აქვს დაწესებული. პეკინი მსოფლიოს სავაჭრო ორგანიზაციის წევრ სახელმწიფოებს შორის შტატების პროტექციონიზმის წინააღმდეგ გაერთიანებისაკენ მოუწოდებდა სხვა ქვეყანას. შტატების დაბეგვრის ახალი წესი შეგახსენებთ, რომ 1300 დასახელების ჩინურ ნაწარმზე ვრცელდება. ტრამპის მიერ მანამდე გაცემული განკარგულების თანახმად კი 23 მარტიდან საიმპორტო გადასახადი მოქმედებდა ფოლადზე და ალუმინზე. ეს გადასახადი ჯერ არ შეხებია სხვათა შორის კანადას, მექსიკას, ევროკავშირის ქვეყნებს და ავსტრალიას. რო დაუბრუნდით საქართველოს 10 აპრილის ვაჭრობის შედეგად დოლარი გამყარდა 2 ლარი და 40 თეთრი ღირს. ანუ ლარი დოლართან მიმართებაში არის 2 ლარი და 40 თეთრი. 2 ლარი და 96 თეთრი არის ევროს ღირებულება. ევროს ღირებულება 2 თეთრიანია. თურქული ლირა გაუფასურდა ლართან მიმართებაში და 58 თეთრად შეიძენთ მას. აი რაც შეეხება ფუნტ სტერლინგს, მის შესაძენად კი 3 ლარი და 40 თეთრი დაგჭირდებათ. 2018 წლის მეორე კვარტალში ქვეყნიდან მილიარდ 132 მილიონი დოლარი გავა. ეს ის თანხაა, რაც ქვეყანას მომავალი 3 თვის განმავლობაში საგარეო ვალის გადახდისთვის მოუწევს გაიღოს. ამასთან ეროვნული ბანკის მონაცემებით დაუყოვნებლივ გადასახადი და გადასახდელი ვალის მოცულობა 758 მილიონ 200.000 დოლარი გახლავთ. ეროვნული ბანკის მიერ წარმოდგენილი საქართველოს საგარეო ვალის გადახდის განახლებული გრაფიკის მიხედვით 2018 წლის მეორე კვარტალში სამთავრობო სექტორის 111 მილიონიანი დოლარის საგარეო ვალის დაფარვაც მოუწევს. ეს არის ეროვნულ ბანკს 700 მილიონი დოლარის, კომერციულ ბანკებს 422 მილიონი დოლარის, საგარეო ვალის განახლებული გრაფიკის მიხედვით კი სხვა სექტორებს 426 მილიონი დოლარის საგარეო ვალის დაფარვა უწევს. პირდაპირ ინვესტიციები კომპანიათ შორის სესხებისთვის გადასახდელი თანხა 171 მილიონ 600.000 დოლარია და აღსანიშნავია, რომ მეორე კვარტალში გადასახდელი მილიარდ 132 მილიონი დოლარიდან 897 მილიონი სწორედ ძირი თანხა გახლავთ, ხოლო 235 მილიონი კი პროცენტი, მომსახურების პროცენტი. აი, რა განაპირობებს სტარტაპების და სტარტაპერების წარმატებას, რომელ ქვეყნებს ირჩევენ ანტრეპრენერები ბიზნესის დაწყების პროცესში და როგორ უწყობს ბაზარი მათ ხელს განვითარებაში. საჩვენოს BBC-ს კვლევაზე დაყრდნობითა და კონკრეტული მეწარმეების მაგალითების განხილვით სტარტაპერთა ფავორიტი ქვეყნების ჩამონათვალს და ძირითადი ასე ვთქვათ მახასიათებლების მიმოხილვას მარიამ ადამია და ლევან თაღიაშვილი გაგვაცნობენ. ეს არის კიდევ ერთი მიზეზი, რის გამოც მე ლევანს წინა ჩართვაზე არ დავამშვიდობე, რადგან ის კვლავ ჩვენთან ერთად არის, თუმცა ამჯერად უკვე მივესალმები მარიამ ადამიანს. მარიამ, ბედნიერება. როგორი უნდა იყოს სტარტაპ მეწარმეებისათვის ხელსაყრელი ქვეყანა? თემაზე US News and World Report-მა უახლესი კვლევა გამოაქვეყნა, სადაც დაასახელა ანტრეპრენიორებისათვის საუკეთესო ქვეყნები და ის ძირითადი კრიტერიუმები, რომლებიც ბიზნესის დასაწყებად მნიშვნელოვანია. კვლევაზე დაყრდნობით შემიძლია გითხრათ, რომ განვითარების გზაზე გადამწყვეტი როლი კვალიფიციურ და განათლებულ სამუშაო ძალას ეკისრება, ასევე ჩამონათვალში ხდება განვითარებული ინფრასტრუქტურა, სამართლებრივი ჩარჩო და ცხადია. ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია კაპიტალზე ხელმისაწვდომობა. თუმცა უფრო ნათელი რომ გახდეს თუ რა განაპირობებს სტარტაპერების წარმატებას ტოპ ქვეყნებში და როგორ უწყობს ბაზარი მათ ხელს კონკრეტული მეწარმეების მაგალითზე განვიხილავთ. თავარი კითხვაა თუ რა ბიზნეს ბენეფიტებს თავაზობენ ქვეყნები და რატომ უყვართ კონკრეტულად აქ ცხოვრება მეწარმეებს. ჩამონათვალს გერმანიით დავიწყებ. მსოფლიოში რიგით მეოთხე, ევროპაში კი ყველაზე დიდი ეკონომიკის მქონე ქვეყანა ბიზნესის დასაწყებად ერთ-ერთი საუკეთესო ადგილია მსოფლიოში. ეს კი ქვეყანაში არსებულმა გამჭვირვალე ბიზნეს კულტურამ, მაღალ კვალიფიციურმა მუშახელმა და დამწყები მეწარმეების მიმართ მეგობრულმა დამოკიდებულებამ განაპირობა.
როგორც თავად ადგილობრივი ანტრეპრენიორები აცხადებენ, გერმანიის მთავრობას მაქსიმალურად გამარტივებული აქვს ბიზნესის დაწყების პროცედურები. მაგალითად, ერთ-ერთი მეწარმე იხსენებს, რომ მას დასაწყისში მხოლოდ 20 ევროს გადახდა მოუწია და ეს სრულიად საკმარისი აღმოჩნდა საკუთარი ბიზნესის დასაწყებად. ხელისუფლება კი მაქსიმალურად ორიენტირებულია ბიზნესის რაოდენობის ზრდაზე, განვითარებაზე და მეტი ხარისხიანი პროდუქციის წარმოებაზე. ასევე მარიამ მინდა დავამატო, რომ სხვა ქვეყნებისგან, მაგალითად დიდი ბრიტანეთისგან განსხვავებით, სადაც ქვეყანაში მხოლოდ ერთი ქალაქი ითვლება ეკონომიკურ ცენტრად, გერმანიას აქვს ასეთი რამდენიმე ეგრეთ წოდებული ბიზნეს ჰაბი, მათ შორისაა ბერლინი, ფრანკფურტი, ჰამბურგი და მიმოხილვა. ანუ შეიძლება ითქვას, რომ შემოქმედებითი სულისკვეთება გერმანიაში თითქმის ყველა ქალაქში იგრძნობა და ყოველდღიურ რუტინად არის გადაქცეული, ამიტომაც ირჩევენ დამწყები ანტრეპრენიორები სწორედ ამ ქვეყანას. თუმცა გარდა გერმანიისა, სტარტაპერებისათვის ტოპ ქვეყნების ჩამონათვალში იაპონიაც სახელდება, რომელიც ბიზნეს სამყაროს ერთგვარ პარადოქსს წარმოადგენს, რადგან ეს არის ქვეყანა, სადაც შენარჩუნებულია ერთდროულად როგორც ძველი ტექნოლოგიები, ისეთი როგორც არის მაგალითად ფაქსი, ასევე ადაპტირებულია ულტრათანამედროვე მოწყობილობები, რობოტები და გაჯეტები, რომლებიც ჯერ მსოფლიოს დანარჩენ ქვეყნებში არ გამოუყენებიათ. თავად მეწარმეები კი აღნიშნავენ, რომ ის პრობლემები და გამოწვევები, რაც წლების განმავლობაში იყო ქვეყანაში, უკვე დაძლეულია და დაწყებულია სერიოზული კულტურული პროგრესი. თუკი ადრე ადამიანები უფრო დიდი კორპორაციებისაკენ ილტოდნენ, დღეს უფრო მიმზიდველი მცირე მეწარმეობა გახდა, ამიტომაც გაუმჯობესდა ბიზნეს გარემო და ქვეყანა მზად არის უფრო და უფრო მეტი დამწყები მეწარმის მისაღებად. იაპონიის ეკონომიკის მთავარი არტერია ტოკიოზე გადის თავისთავად, სადაც თავს იყრის ბევრი საერთაშორისო შესაძლებლობა, იმისათვის, რომ საერთო ინტერესების მქონე ადამიანები ერთმანეთთან იყვნენ კომუნიკაციაში, ამას ემატება უნიკალური გამოცდილება და საკმაოდ მაღალ კვალიფიციური კადრები. თუმცა ქვეყანაში დღემდე მთავარ გამოწვევად ინგლისური ენის არც უდნა სახელდება და მთავრობა აქტიურად არის ჩართული ამ პრობლემების გადაჭრაში. ანუ იაპონიაში წარმატების მისაღწევად, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ადგილობრივი ენისა და სოციალური ეტიკეტის ცოდნა, თუმცა ასევე საჭირო გახდა ინგლისურად საუბარი. იმისათვის, რომ წარმოებული პროდუქცია საერთაშორისო ბაზარზეც გავიდეს. ლევან, სტარტაპერებისათვის ფავორიტი ქვეყანათა ჩამონათვალში, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატებიც დასახელდა ამერიკული ოცნება, რომლის თანახმადაც აქ ნებისმიერ მსურველს შეუძლია მიაღწიოს უდიდეს წარმატებას დღემდე აქტუალურია. განსაკუთრებით კი ახალგაზრდებში. ჩვენ მზად ვართ ვიბრძოლოთ მიზნების მისაღწევად, ვიბრძოლოთ უკეთესი ცხოვრების მისაღებად და პროგრესისათვის. ასეთია იმ ანტრეპრენიორთა ძირითადი мотиваცია, რომლებსაც საკუთარი სტარტაპ საქმიანობა შტატებში აქვთ დაწყებული და განსაკუთრებით აფასებენ იმ ადამიანებს, რომლებიც საკუთარ სიცოცხლეს აყენებენ რისკქვეშ ოცნებების განხორციელების გზაზე. ხოლო ბევრი სხვა კულტურისაგან განსხვავებით აქ წარუმატებლობა, ტრაგედია და არ განიხილება და როგორც მნიშვნელოვანი გამოცდილება ისე არის აღქმული. ანტრეპრენიორთა დახმარების პროცესში ხელისუფლებაც ჩართულია და არსებობს ბევრი წამახალისებელი პროგრამა, რომელთა დახმარებითაც ხდება დამწყებ მეწარმეთა სტატუს-კვოს შემოწმება. ასევე მიუხედავად იმისა, რომ წარმატებულ ტექნოლოგიურ სტარტაპ კომპანიათა უმრავლესობა შტაბ-ბინა კალიფორნიის სილიკონის ველზე აქვს განთავსებული, არანაკლებ არის ჩართული სტარტაპ განვითარების პროცესში პარალელურად ნიუ-იორკ სიტი და სხვა შტატებიც. მარიამ, ამ ქვეყანაში საკმარისია გავყიდოთ მხოლოდ დიდია, რომელიც შეძლებს გავლენის მოხდენას და გამოიწვევს გარკვეულ ცვლილებებს. წარმატების მიღწევას კი ისიც აიოლებს, რომ აქ ერთხმასაც ძალა აქვს და შეუძლია ზემოქმედება მოახდინოს კულტურულ ცვლილებებზე. თუმცა გარდა ამერიკისა, ასევე უნდა ვისაუბროთ დიდ ბრიტანეთზეც, რადგან ანტრეპრენიორებისთვის არც ეს ქვეყანა დარჩენილა ყურადღების მიღმა, მიუხედავად იმისა, რომ ბრეგზიტმა გარკვეული ბარიერები წარმოშვა ბრიტანეთსა და ევროპას შორის საუჭრო ურთიერთობებში, ბევრი მეწარმე კვლავ მიიჩნევს, რომ ეს საუკეთესო ადგილია ბიზნესის დასაწყებად, რადგან აქ თავს იყრის ძლიერი ბიზნეს საზოგადოება და ნიჭი. გარდა ამისა, დიდ ბრიტანეთში დაფინანსების მოპოვება გაცილებით იოლია, ხოლო საზოგადოება, განსაკუთრებით კი ლონდონში, მოტივირებულია დამწყები ბიზნესმენების მხარდაჭერისკენ. მთავარი უპირატესობა კი კვალიფიციური კადრებია კვლავ და ფიქრობ ძალიან ცოტა ადგილი მოიძებნება მსოფლიოში, სადაც ერთ ადგილას ამდენი ნიჭიერი და განათლებული ადამიანია თავმოყრილი. და ბოლოს სტარტაპერების ტოპ ქვეყნების ჩამონათვალს შვეიცარიით დავასრულებ. ბუნებრივი რესურსების ნაკლებობის გამო ქვეყანა მნიშვნელოვანი ინვესტიცია განახორციელა კვლევებსა და განვითარების პროცესებში, იმისათვის რომ გაეზარდა ეკონომიკა. მუშაობამ შედეგი გამოიღო და ქვეყანა საბოლოოდ მსოფლიო ლიდერად ჩამოყალიბდა საბანკო საფინანსო საქმიანობაში. ბოლო დროს კი შვეიცარიამ ახალი მიმართულებით დაიწყო ოპერირება და კრიპტოვალუტებისა და ბლოკჩეინის ჰაბად გადაიქცა, ამიტომაც სწორედ ამ მიმართულების სტარტაპერებს იზიდავს შვეიცარია. მათთვის კი განსაკუთრებით მიმზიდველი შვეიცარიული
ნეიტრალიტეტის სტაბილურობა და მოქნილის საგადასახადო რეჟიმის სახელდება. თუმცა გარდა მეგობრული მარეგულირებელი გარემოებისა დამწყები მეწარმეების სარგებლობენ სტრატეგიულად კარგი ადგილმდებარეობით, ანუ იმყოფებიან ევროპის ცენტრალურ ნაწილში, რაც აიოლებს სავაჭრო ურთიერთობებს, ხოლო ცხოვრების მაღალი სტანდარტებისა და ზემოთ ჩამოთვლილი უპირატესობების გამო შვეიცარია ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ და მოთხოვნად ქვეყნად სახელდება დამწყები მეწარმეებისათვის. საქართველოს ამ სიაში ნამდვილად არ მოხვედრილა და ის ხედაგვჩენია მხოლოდ სურვილი გამოვხატოთ და შესაბამის გადაწყვეტილებებს დაველოდოთ, რომ ბიზნეს ამინდი ქვეყანაში სტარტაპერებისათვის გამორჩეულად ხელსაყრელი გახდება. ამ ამინდზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ, იქამდე გარემოს ეროვნული სააგენტოს ამინდის პროგნოზს, რომელიც ალბათ სტარტაპერების წარმატებაზე ყველაზე ნაკლებ გავლენას ახდენს, ანნა ლობიაშვილი გაგვაცნობს და გააგრძელებს საუბარს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში გამპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან შემომავალი ცივი ჰაერის მასებით. საქართველოში დრო გამოშვებით უყურებლენების მომატებაა მოსალოდნელი, თუმცა უნალექოდ ჩაევლის უმეტესად ღამით ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის ძლიერი ქარები. სოხუმში უნალექოდ დღე იქნება და 24 გრადუსი, ბათუმში 25 გრადუსი, ქობულეთში 23 და ფოთში 24. ქუთაისში 27 გრადუსი დაფიქსირდება და ზუგდიდში 28. ოზურგეთშიც 27 გრადუსი ამოსალოდნელი, ონში 25, გორში 23 და ცხინვალში 22. მარნეულში 23 გრადუსი იქნება, რუსთავში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა ასევე 23 გრადუსი დაფიქსირდება და ახალციხეში 25. ბორჯომში 23 გრადუსი ველოდებით, ბაკურიანში 18 გრადუსი, ახალქალაქში 20 და სტეფანწმინდაში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 14 გრადუსი. თელავში ჰაერი 22 გრადუსამდე გათბება და რაც შეეხება თბილისს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, თუმცა უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე და იქროლებს აღმოსავლეთის ქარი 8-13 მეტრი წამში, დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა კი 23 გრადუსი იქნება. ეს მარიამ ადამიანია, ეს ლევან თაღიაშვილია, ანა ლაპიაშვილთან ერთად. ჩვენ ფაქტიურად მთელი 1 საათის განმავლობაში უკვე წარმოგიდგინეთ ბიზნესის და ეკონომიკის ამბები, აღარც ვიცი რა დარჩა, მაგრამ მე მგონი კიდევ რამდენიმე საინტერესო ამბები რჩება. კი, კიდევ ერთი ჩართვა არის ჩემი დარჩენილი. შენ კიდევ მიადევნებ თვალყურს რუსეთის კრიზისს. კი. და Facebook-საც ფოტო შორის. ნაკლები კრიზისი და მეტი შემოსავლები ხალხო. რეკლამის დრო არის დავებირო. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე მიიჩნევს, რომ ენერგეტიკაში არსებული გამოწვევების გადასალახად გენერაციის ახალი ობიექტების აშენება აუცილებელია. ბიზნეს ომბუდსმენი კი მაჟორიტარებისგან განმარტებებს ითხოვს. ბათუმში ახალი საფეხბურთო სტადიონის მშენებლობისთვის ზედამხედველობაზე 3,9 მილიონი ლარი დაიხარჯება. შინაგან საქმეთა სამინისტროს კუთვნილი ავტომანქანების დაზღვევაზე გამოცხადებული ტენდერი არ შედგა. ბიზნესი ახლებით ვაგრძელებთ საქმიან დილას. მაჟორიტარებმა კეთილი უნდა ინებონ და მეტი ესაუბრონ ადგილობრივებს თუ რატომ უნდა აშენდეს ჰესები, ამბობს ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძე. ის აღნიშნავს, რომ ჰიდროელექტროსადგურების აშენების წინააღმდეგ გახშირებული საპროტესტო აქციები ქვეყნის საინვესტიციო კლიმატზე ნეგატიურად აისახება. ლექვინაძემ BMG-ს განუცხადა, რომ სხვადასხვა რეგიონში ჰესების წინააღმდეგ არსებულ ნეგატიურ განწყობებში პოლიტიკური მდგენელი საკმაოდ დიდია. ზოგადად ადგილობრივი ხელისუფლების მიმაჩნია ბევრად უფრო გასაძლიერებლად ამ ნაწილში, იმიტომ რომ მათი ნეიტრალურობა ან მათი დამოკიდებულება ხშირად განსხვავებული მოსაზრებები ხელს უწყობს მსგავსი ტიპის კიდევ უფრო მეტად გაძლიერებას. ამიტომ სწორედ ამ კუთხით უნდა მოხდეს დავალება ადგილობრივ ხელისუფლებაზე თუ მაჟორიტარებზე, რომ კეთილი ინებონ და ამ ადამიანებმა ადგილობრივ მოსახლეობას ესაუბრონ მეტი, განახორციელონ მეტი კომუნიკაცია და თუ ეს ჯგუფები არის მიზანმიმართულად შექმნილი, თუ ეს ჯგუფები არის ასე სპეციალურად პოლიტიკური ჯგუფების მიერ ორგანიზებული, ამაზე ზღიად იქნას ნასაუბრები, რომ საზოგადოება მიცოდეს და ადგილობრივი მოსახლეობა მიცოდეს, თუ მათ მიმართ და მათთან დაკავშირებულ ესეთი პოზიტიური პროექტების განხორციელება, სადაც მათ შეიძლება საკუთარი თავი ნახონ, დასაქმდნენ და მეტი შემოსავალი მიიღონ, რეალურად ესეთი ვიწრო ჯგუფები პოლიტიკური მიზნებიდან გამომდინარე უშლიან ხელს.
ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილის გიორგი ჩიქოვანის განცხადებით კი ენერგეტიკაში არსებული გამოწვევების გადასალახად გენერაციის ახალი ობიექტების აშენება აუცილებელია. მინისტრის მოადგილე პირდაპირ ამბობს, რომ ქვეყანაში ახალი ჰესების აშენება გადაწყვეტილია. ჩიქოვანი არც იმას გამორიცხავს, რომ შესაძლოა მოსახლეობასთან კომუნიკაცია საკმარისი არაა. ამიტომ მთავრობა გეგმავს ენერგეტიკაში არსებულ გამოწვევებზე ხალხს უფრო მეტი ესაუბროს. ამასთან მინისტრის მოადგილე მიიჩნევს, რომ საინფორმაციო კამპანიაში არა მხოლოდ მთავრობა ან ინვესტორები უნდა იყვნენ ჩართულები, ვინც ჰესებს აშენებენ, არამედ ბიზნესის ყველა ის სექტორი, ვინც მრეწველობით არის დაკავებული ან სასტუმრო ბიზნესი აქვს, რადგან ელექტროენერგია სჭირდება რეალურად ყველას. ჩვენ სადღაც 1,5 მილიარდი კილოვატ-საათის შარშან შემოვიტანეთ იმპორტი. მომავალ ამ წელს უკვე დაგეგმილი გვაქვს 2 მილიარდი კილოვატ-საათი შემოტანა იმპორტის. რაც რა თქმა უნდა უარყოფითი ფაქტი არის პირველი იმის გამო, რომ ეკონომიკური მაჩვენებლები უარესდება, გადის ფულადი სახეების გადინება და მეორე ჩვენ ამ ტემპით რო გავზარდოთ იმპორტის შემოტანა, რეალურად ტექნიკურადაც შეუძლებელი გახდება, მაგრამ თუ ამ ტემპით გაიზარდა, ანუ გადამცემი ხაზების თავის მაქსიმალური გამტარობა აქვს და რეალურად ავდგებით ენერგოუსაფრთხოების რისკი დიდ გამოწვევას იძენს ამ კუთხით და თუ გვინდა რომ გადავლახოთ ეს გამოწვევები და ეს პრობლემები, რა თქმა უნდა აუცილებელი არის საქართველოში აშენდეს ახალი გენერაციის ობიექტები. ეს იქნება მოდინებაზე, ეს იქნება დაგუბების ჰესები, ასე ვთქვათ, რეგულირებადი ჰესები. ეს რა თქმა უნდა გადაწყვეტილია, დაგეგმილი არის ორივე ჰესის მშენებლობა, ორივენაირი ჰესის მშენებლობა აუცილებელია და ის ჰესები, რომელიც დაგეგმილია, ეს აუცილებლად უნდა აშენდეს. ბათუმში ახალი საფეხბურთო სტადიონის მშენებლობის ზედამხედველობაზე კი 3,5 მილიონი ლარი დაიხარჯება. ზედამხედველობის კომპანიის გამოსავლენად შეფესეს სტადიონმა ტენდერი გამოაცხადა. აპარატში რომ გამარჯვებულმა კომპანიამ მშენებლობის მიმდინარეობის პროცესის სრული მონიტორინგი უნდა განახორციელოს. კერძოდ, მშენებლობის პროექტთან შესაბამისობა, გამოყენებული სამშენებლო მასალების ხარისხის კონტროლი და ასე შემდეგ. ასევე BMG-ის ინფორმაციით ბათუმის ახალი საფეხბურთო სტადიონის მშენებლობის ზედამხედველობა შეფესა Colliers International Georgia Source. კომპანია Colliersმა შემწყიდველ სამ ეტაპზე ყველაზე დაბალი ფასი 2,800,000 ლარი შესთავაზა, 700,000-ით ნაკლები რეალურად საწყის ფასთან შედარებით. მოსახლეობის ნაწილი საპენსიო ასაკის ზღვარის დაწევის მომხრეა. სოციალური კვლევის და ანალიზის ინსტიტუტის მიერ ჩატარებულ კვლევაში ამის შესახებ ნათქვამი. კერძოდ, ქალებისათვის სასურველ ასაკობრივ ზღვად რესპონდენტთა 70%-მდე დაახლოებით 55 წელს ასახელებს, ხოლო მამაკაცებისათვის სასურველ ასაკობრივ ზღვად 72,2% 60 წელს. რესპონდენტთა დაახლოებით მეხუთედი კიდევ უფრო ამცირებს საპენსიო ასაკის ზღვრებს და მიზანშეწონილად მიაჩნიათ, რომ ქალებისათვის ეს ზღვარი განისაზღვროს 50 წლის მიჯნაზე, ხოლო მამაკაცებისათვის 55 წლის მიჯნაზე. რეაბილიტაციის მიზნით გამოცხადებულ ტენდერში ერთმანეთს 3 კომპანია უპირისპირდება. 8,5 მილიონიანი ტენდერი ამ ეტაპზე შერჩევა შეფასების სტადიაშია. დაგი პლუსი, საქმილსადენმშენი და ამხანაგობა გზები და ხიდები საკუთარი წინადადებებით ტენდერში არიან წარმოდგენილები. გამარჯვებულმა კომპანიამ სამშენებლო სამუშაოები 2018 წლის 20 დეკემბრამდე უნდა დაასრულოს. შინაგან საქმეთა სამინისტროს კუთვნილი ავტომანქანების დაზღვევაზე გამოცხადებული ტენდერი არ შედგა. საკუთარი წინადადება ტენდერში არც ერთ სადაზღვევო კომპანიას არ შეუტანია. სულ ტენდერის პირობებით გათვალისწინებული იყო 1196 ავტომობილის დაზღვევა, რაშიც უწყება 1,200,000 ლარის დახარჯვას გეგმავდა. ტენდერით სასაზღვრო პოლიციის, დაცვის პოლიციის დეპარტამენტის დეპარტამენტის, შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიის, თბილისისა და რეგიონების პოლიციის დეპარტამენტების და ცენტრალური აპარატის ავტომობილები უნდა დაზღვეულიყო.
და კიდევ ერთი ამბავი, 44 აფრიკული ქვეყანა თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმებაზე შეთანხმდა. ქვეყნის ლიდერებმა შეთანხმებას აფრიკის გაერთიანებულ სამიტზე რუანდაში მოაწერეს ხელი. ჯერჯერობით არსებული ნაბიჯი არ ეხება 10 ქვეყანას, რომლებმაც უარი განაცხადეს ამ შეთანხმებაში მონაწილეობის მიღებაზე. არსებული თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება კი 1,2 მილიონ ადამიანს საერთო ბაზარში მოაქცევს. CNN მანის ინფორმაციით, ბლოკი წევრების რაოდენობით ყველაზე დიდი იქნება. ბოლო 4 თვის განმავლობაში ნიუ-იორკში 4 ტაქსისტმა სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. ტაქსის მძღოლების ალიანსი კიდევ ერთხელ გამოდის მოთხოვნით შეიზღუდოს Uber-ის და Lyft-ის მანქანების რაოდენობა, რომლებსაც მომხმარებლები აპლიკაციის მეშვეობით იძახებენ. ამერიკის ხმის სიუჟეტი ნახოთ. 65 წლის რუმინელი იმიგრანტის თვითმკვლელობაზე და მის ფინანსურ სირუხჭირეზე ნიუ-იორკელი ტაქსისტები ხშირად საუბრობენ. ის ნიუ-იორკის ყვითელ ტაქსს 30 წელი ატარებდა. ვეღარ გაუძლო. მე ისე ვიბრძვი, ვცდილობ. არ ვაპირებ ხელი ჩავიქნიო. ამ ქალაქის განვითარებაში ჩემი წვლილი მიმისყვის. ახლა კი ესენი მძარცვავენ. ნიუ-იორკში 13,000-მდე ყვითელი ტაქსი დადის. მსგავსი ლიმიტი არ ვრცელდება კომპანიაზე Uber-ი, რომლისთვისაც ქალაქში 60,000-მდე ადამიანი მუშაობს. დავიღალეთ და მოგუბეზრდა ჩვენი ძმების დაკრძალვა. ეს კოშმარია. მძღოლები კოტრდებიან. მწვანე ტაქსის მძღოლები სრულიად მიტოვებულები ვართ. აქ ნიუ-იორკის ქალაქის ცენტრში მოიკლა თავი დაგ შიფერმა თებერვალში. დაღუპულმა Facebook-ზე დააწერა, რომ კვირაში 100 საათზე მეც მუშაობდა. შემდეგ კი მისავე მანქანაში იარაღით მოიკლა თავი. ამთვის ქირისთვის ფული არ მეყო. ნიუ-იორკის მძღოლების 90%-ს იმიგრანტები შეადგენენ. ისინი კლიენტების კლებაზე წუხან. ქირის და ბენზინის შემდეგ ფული ფაქტობრივად არ რჩება. თუ მანამდე დღეში 10 საათი მუშაობდით, ახლა 15-16 საათი მუშაობთ და საქმე მაინც ნაკლებია. მიყვარს რომ თავს სხვა მძღოლებიც არ იკლავენ, ეს ბიზნესი განადგურდა. წარმოშობით ნიგერიელი ემანუელ აგბაი ყვითელი ტაქსის სამართავად საჭირო ლიცენზიას ფლობს. ეს ლიცენზია 5 წლის წინ $1 მილიონ ფასობდა, თუმცა მისი ფასი დაახლოებით მეხუთედამდე შეცირდა. მომხმარებლები უპირატესობას Uber-ს და Lyft-ს ანიჭებენ. მინდა ვიმუშაო, მზადვარ სამუშაოდ. მიყვარს მანქანის დარება, განათლება არ მაკლია, მაგრამ ამ საქმის კეთება ვარჩიე. ახლა კი ფულის გამომუშავება მიჭირს, საქმის სიყვარული კი არაფერს შველის. დმანისის გადარჩენის ფონდმა, სადაც ოპოზიციური პარტიების ნაწილია გაერთიანებული, აუქციონზე 300 წლიანი ევკალიპტის ხის შესაძენად 20,020 ლარი შეაგროვა და რამდენიმე დღის წინ გადაიხადა კიდეც. ეს არც ერთ-ერთი და ერთადერთი აუქციონი არ არის. არც უკანასკნელი, რომელშიც მონაწილეობასაც გიორგი ვაშაძე გეგმავს და ანონსებს, რომ ყველა იმ აუქციონში ჩაერთვება, რომელშიც ყოფილი პრემიერის ინტერესებს დაინახავს. სანამ სხვა დანარჩენებზე გადავალთ, ჯერ 27 მეტრიანი ევკალიპტის ამბავს მოვიკითხავთ, თუმცა ეს არ იქნება ერთადერთი თემა. ევკალიპტი არ იქნება ჩვენი ერთადერთი სასაუბრო თემა გიორგი ვაშაძესთან, რომელიც ავანგარდშია, ასე ვთქვათ, ამ თემებისა, ისევე როგორც სულ მალე RMG Gold-ის 16 ჰექტარის მიწასთან დაკავშირებით თანხის გადახდის ვალდებულებას დგება, რაზეც სატელეფონო ჩართვისას საქმიანი დილაში ახალი საქართველოს ლიდერმა მოგვიგო, რომ საუბარია ერთგვარ ხარვეზებზე, იურიდიულ ხარვეზზე, რომლის გამოსწორებასაც იგი ხელისუფლებისგან ითხოვდა, რა გეგმით მოხმედებს ახალი საქართველოს ლიდერი და დმანისის ფონდის ირგვლივ, მოდი ესე ვთქვათ, გაერთიანებული პოლიტიკური და არაპოლიტიკური საზოგადოება, ამას უკვე სტუდიაში ჯერ კიდევ სატელეფონო ჩართვისას დაპირებული ამ შემთხვევაში უკვე ხორციელი გიორგი ვაშაძე გაწყვეტს დილამშვიდობისა მოგესალმებით გილოცავთ აღდგომის დღესასწაულს მე მაინც მინდა რომ ევკალიპტით დავიწყო და მოვიკითხო ამ ხელა 27 მეტრიანი ხის ამბავი როგორ არის თუ ნახეთ მას შემდეგ რაც შეიძინეთ გუში ვიყავით ჩასული უბრალოდ გუშინ წინ ბავშვებთან ერთად დასავლეთში ვიყავით ტრადიციულად შემოვიარეთ იმერეთი გურია აჭარა სამეგრელო და თან გზად გავიარეთ და ვნახეთ ეს ევკალიპტი თავის ადგილზე. არა, ჯერჯერობით, არა, სახელი არ შეგუში, ისე ამაზე არ გვიფიქრია, შეიძლება ერთებს კაი აზრია, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ძალიან უნიკალური შემთხვევაა ეს ევკალიპტი შეგვიძლია რომ ტურისტულ მარშრუტშიც მოვახვედროთ. რა ეს სხვა შორის ჩემი იდეა არ არის, ერთ-ერთი სხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლის იდეა და რატო? იმიტომ რომ რაღაცა ეს ევკალიპტის სიმბოლოა, ხო, იმის რაზე გვიწევს აქცენტების გაკეთება. ხომ ძალიან ბევრი ადამიანის
Facebook-ზე გამოხმაურება ვნახე, სადაც თქვენს რომ აი რა დროს ევკალიპტია ხალხი, ცუდად არის ასე შემდეგ, მაგრამ ამით ჩვენ გვინდოდა გვეჩვენებია ის პრობლემა, რაც დღეს ქვეყანაშია, იმიტომ რომ ხელისუფლება ხალხისთვის არ ზრუნავს, ხო? ხელისუფლება არ ფიქრობს, თქვათ, ეკონომიკურ განვითარებაზე, ხელისუფლება არ ფიქრობს ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე. რომ 20,000 ლარი შეგეგროვებინათ, ეს ზუსტად ის თანხა, რაც შეგროვდა, დამატება მოგიწიათ თუ ფონდში რა თანხა მოგწიათ? მეტობით შეგროვდა თანხა, პირდაპირ გეტყვით, ეს თანხა ანგარიშზეა, მეტობით შეგროვდა თანხა, ჩვენ თანხის შეგროვებას ვაგრძელებთ, იმიტომ რომ დმანისის მიმართულებით ვაგრძელებთ ჩვენ სამუშაოებს. ფანდრაიზინგი გჭირდება, იმიტომ რომ ძლავრი იურიდიული ჯგუფი გვინდა ავუყვანოთ, არა მარტო საქართველოში, არამედ საქართველოს ფარგლებს გარეთ, იმიტომ რომ დმანიში რაც უკანონებები ჩვენ უკვე რაც დავადგინეთ, იმიტომ რომ ამ ზომელები ყავდა ჩაყვანილი ჩვენი სტატუსიდან გამომდინარე ტერიტორიაზე ხელმისაწვდომობის პრობლემას უკვე ვეღარ შეგვიქმნიდა, RMG ჯგუფი და ვერც ეკონომიკის სამინისტრო ვერავინ. აქედან გამომდინარე ჩვენ ძალიან დიდი სამართლებრივი დაუგვექნება სახელმწიფოს წინააღმდეგ, იმიტომ რომ ეს პირდაპირი სახელმწიფო პოლიტიკური კორუფციის დამადასტურებელია, რაც დაადასტურდა სამწუხაროდ გარემოს დაცვის მინისტრის კომიტეტზე მოსვენის პერიოდშიც. შემიძლია დეტალებზეც ვისაუბრო ამ კუთხით. მთავარი პრობლემა ის არის, რომ ჩვენ ვართ იმ ფაქტის წინაშე, როცა მთელი სახელმწიფო აპარატი მართლაც მობილიზებულია ამ უკანონო პროცესში მონაწილეობისათვის. მე უბრალოდ ნახაზი წამოგიღეთ ახლა, როგორც იქნა ეს ჩვენმა ამზომელებმა აიღეს. აი ეს არის ტერიტორია, რომელზეც გამოცხადებული იყო კონკურსი, ხო? აი ამ ტერიტორიაზე, რომელიც არის სახელმწიფო საკუთრება, დგას დღეს ქარხანა. ანუ სადაც ამტროებს RMG Gold-ი თავის მიერ მოპოვებულ წიაღისეულს, ხო? ქვებს. და შესაბამისად, აი ამ ტერიტორია არის სახელმწიფო საკუთრება. აბსოლუტურად უკანონოდ დგას აქ ქარხანა უკვე რამდენიმე წელია და ამ ყველაფერს აკეთებს. აი ეს ყვითელი ზოლი არის ის შემოჭრა, რომელიც არის იმ ტერიტორიაზე, რომელზეც იყო აუქციონი. ეს ხარვეზი, რაზე თქვენ საუბრობთ? ეს არა მხოლოდ ესეც ხარვეზია, აი ესეც სახელმწიფო ტერიტორია და უკვე კონკრეტულ ამ შემთხვევაში. კი, არა, რა მნიშვნელობა აქვს? ეს ჩვენი მიზანი ხა პირდაპირ გეტყვით ამ ტერიტორიაზე რო ხა ჩვენ რაღაცა პირდაპირ ინტერესი არ ქონდა ცალსახად ჩვენ გვინდოდა მოგვეპოვებია სპეციალური სამართლებრივი სტატუსი რომ აი ეს უკანონობები რაც იქ ხდება ხო ყველაფრისთვის ფარდა აგვეხატ აი პირველი ასე ვთქვათ რუკა რომელიც წარმოგიღეთ ეს არის სახელმწიფოს ტერიტორია სადაც უბრალოდ სანაყაროდ აქვს მოწყობილი და ყველა გადამამუშავებულ მასალას რა ვიცი აქ ათავსებს აბსოლუტურად უკანონოდ არც იჯარით აქვს აღებული არც წესები და სტანდარტები აქვს დაცული იმიტომ რომ თვითონ ყვებოდა გარემოს დაცვის მინისტრი კომიტეტის ხდომაზე რომ ამ შემთხვევაში უნდა იქ ზემოდან გამწვანება უნდა მოხდეს შესაბამის სამუშაოები უნდა ჩატარდეს რომ ეს არ იყოს დამაზიანებელი აი ეს არის ტერიტორია სადაც ქარხანა აქ არ არის უბრალოდ სანაყაროზე დალაპარაკი აქ არის სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ ტერიტორიაზე აშენებული არის უზარმაზარი ასე ვთქვათ ქარხანა რომელშიც ამტრევს აი ამ მოპოვებულ მასალებს აი ეს ყვითელი ზონა არის მართვილს პულტი რომელიც შემოჭრილია ჩვენ ამ ტერიტორიაზე რაც ჰექტარ გამოცხადდა ჯამურად ეს არის 16 ჰექტარი ნუ შესაბამისად დაახლოებით ეს არის მე-6 ტერიტორია რომელიც არის ამ შემთხვევაში სახელმწიფო საკუთრებაში ეს ყვითელი ზონა არის შემოჭრილი აქეთ ხარეს კიდევ ვადგენთ აი ესეც აქაც სანაყარო აქვს მოწყობილი და ვადგენთ ამ ინფორმაციას სავარაუდოდ ესეც აბსოლუტურად უკანონოდ არის გუშინ კიდე დამატებით დოკუმენტაცია ამოვიღეთ რომ აუქციონის გამოცხადების შემდეგ დაახლოებით 15 მარტს ეს არის კერძო საამზომელო კომპანია რომლის საფუძველზე საჯარო რეესტრი რეგისტრაციას აკეთებს ნებისმიერი უძრავი ქონების ისევე როგორც ლიცენზირებული კომპანია და არაფერს აქ განა ვინმე აპროტესტებს ამას არც ეკონომიკის სამინისტრო ამას არ აპროტესტებს ანუ ეკონომიკის გადარება როცა გააკეთეთ მათთან გაიარეთ და გიგდათ ეკონომიკის სამინისტრის წარმომადგენლები ადგილზე იყვნენ უფრო მეც გეტყვით რომ ეს ყვითელი ეს ზოლები უკვე მათაც უკვე ხელახლა აზომელი ქონდა და დაგხვდა ესეთი ლენტები გაბმული ამ ტერიტორიაზე ანუ ეს რამე ამას კი ვინმე არ უარყოფს ანუ ის არ გეგონათ რომ ამას ჩვენ ვამბობთ და ვინმე არავინ აღარ უარყოფს ამას ეს ფაქტია ეს არის აბსოლუტურად რეალური სიტუაცია უფრო მეც გეტყვით ნახეთ რა ხდება ძალიან საგანგაშოა როცა გარემოს დაცვის მინისტრი ამბობს კომიტეტის ხდომაზე რომ ჩვენ 2015-17 წლებში ვაკეთებთ მუდმივ და ინტენსიურ მონიტორინგს ამ ტერიტორიისას რა როგორ ხდება მოპოვება ამ წიაღისეულის ხო და მე კითხვა დაუსვირო აი თქვა აი 15-17 წლის მანძილზე ნუ თქვენ ერთხელაც ვერ შენიშნეთ რომ აბსოლუტურად ახალი ქარხანა წარმოიჭიმა ამ ტერიტორიაზე, რომელსაც არანაირი სამართლებრივი საფუძველი არ აქვს, არც ნებართვა აგაცემული, არც არაფერი. მან თქვა, რომ ჩვენ მონიტორინგში ეს არ დაფიქსირებულა. ეს რას ნიშნავს წარმოიდგინეთ, რომ ერთ-ერთ აი ეგ არის გვერდზე ეს არის პოლიგონი მოწყობილი თავიდან ბოლომდე. წარმოიდგინეთ ამ პოლიგონზე, სადაც ხდება წიაღისეულის მოპოვება, ამ წიაღისეულის გადამუშავება ხდება აი ამ ტერიტორიაზე, ხო? წარმოიდგინეთ, ეს საერთოდ არ ხდება არანაირი მონიტორინგის ქვეშ. ანუ პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ეს საერთოდ არალეგალური პროცესი გვაქვს.
აი ნიშნავს თუ არა რომ თქვენი ნახაზის მიერ გაკეთებული თემით, ანუ აი ეს რაც არის მონიშნული, აქ მიდის სხვადასხვა ტიპის სამუშაოები, სადღაც ქარხანა არის, სადღაც სანაყაროა. რეალურად ეს არის სხვა სუბიექტის, ამ შემთხვევაში სახელმწიფოს საკუთრებაში და ამას იყენებს კერძო კომპანია. და ეს არის ნაწილი იმ ეგრეთ წოდებული ხარვეზისა, რაზეც თქვენ საუბრობთ ორიადი კვირის წინ. კი ბატონო, მათ შორის. იმიტომ რომ აქ არ იყურება რეალურად ის საკუთრების უფლება და აქ არის ნივთობრივად და უფლებრივად ნაკლის მქონე, იმიტომ რომ ეს აი ეგ მაგალითად გზა არის გაყვანილი, სადაც ტერიტორიაზე ჩვენ მოვიგეთ, აი ეს სამკუთხედი რომ აი ეს ქვედა სამკუთხედი, აქ გადის გზა. RMG Gold-ისთვის აი ეს ქვედა მხარეს გზა გადის, აი ეს სერვიტუტია თუ აი რამე იდენტიფიცირებულია. აი წარმოიდგინეთ რომ ეს ტერიტორია, აი თქვენ რო ახლა ადგეთ, აი ფას რო ხედავთ და მიხვიდეთ ამ თაზე, დაიწყოთ სამუშაოები, აშენოთ ქარხანა, გაიყვანოთ გზა, გადაკეთოთ აი შლაგბაუმი, ქვემოთ არის გადაკეთილი. ანუ აბსოლუტურად აქ რამე კანონთან ახლოს მდგომზეც კი არ არის ლაპარაკი, ეს არის. რამდენიმე კითხვა, ერთი თქვენ სტრატეგიაზე სანამ გადავალთ, თურმეობით ფორმაში, მინდა რომ ამ შემთხვევაში თუ თქვენ მიმართავთ ეკონომიკის სამინისტროს, რომ იმისათვის რომ ჩვენ ქონება, რომელიც აუქციონის წესით შევიძინეთ, საფასური გადავიხატოთ და რეალურად საკუთრებაში მივიღოთ, ამას გავაკეთებთ, თქვენ უნდა დაგუკმაყოფილოთ ყველა ის მოთხოვნა, რაც შესაბამისად აუქციონის პირობაში იყო. შეძლებს თუ არა ეკონომიკის სამინისტრო, ან გქონდეთ თუ არა მათთან რაიმე სახის კონსულტაცია ან ინფორმაცია მოგაწოდოთ, რომ ჩაგაბარებენ ამ ტერიტორიას, ისე როგორც აუქციონის პირობებში იყო მითითებული. ჩვენ გარდა იმისა, რომ ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ აი ამ აზომვით პროცესს, რომელზეც მე გესაუბრეთ და მათი, ასე ვთქვათ, დადასტურებით ეხა ეს ადამიანები რიგითი, ასე ვთქვათ, ქონების მართვის სააგენტოს წარმომადგენლები არიან, ეხა იმ ადამიანებს რას ვერჩით, ხო, აქ მინისტრის ინტერესებზეა პირდაპირ საუბარი სამწუხაროდ. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ეხა ჩვენ ამ საბუთებს ყველაფერს წარვადგენთ, პირდაპირ გეტყვით, რომ არანაირად თანხის გადახდას არ ვაპირებთ ამ საკითხებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, რაც ხდება ამ ტერიტორიაზე. ჩვენი მიზანიც ეს იყო, რომ აი ეს დაბინძურება, რომელიც მე მეორე სლაიდი წამოვიყე, რომ აი 2014 წლის მერე რატო ხდება ესეთი ზრდა დაბინძურების, იმიტომ რომ აბსოლუტურად უკანონო პროცესი მიმდინარეობს. ყველანაირ მონიტორინგში არ ჯდება ეს ყველაფერი. ეს გახდება საფუძველზე სხვა საქმე ეს სისხლის სამართლის დანაშაულია, პირდაპირ აი ეს ჩვენს თვალწინ ახლა არის სისხლის სამართლის დანაშაული, ეს არის აბსოლუტურად უკანონო ქმედება, მათ შორის სისხლის სამართლის დანაშაული, რომელშიც ჩართული არიან მაღალი თანამდებობის პირები და სამინისტროს უწყებების წარმომადგენლები, იმიტომ რომ ეკონომიკის სამინისტრომ ეს კარგად იცოდა ამ ტერიტორიაზე არსებული მდგომარეობა, როცა ის აცხადებდა აუქციონს სწორედ ამ ტერიტორიასთან დაკავშირებით. ჩვენ ახლა სამართლებრივად მოვამზადებთ ყველა დოკუმენტაციას, მოვითხოვთ შეხვედრას პირადად ბატონ ხუმსიშვილთან, რომლის პერსონალური ინტერესები იკვეთება ამ შემთხვევაში. მე იმედი მაქვს, კი, ხუმსიშვილი იკვეთება ნამდვილად. კი, ხუმსიშვილის ამ ეს ყველაფერი ხუმსიშვილის გარეშე წარმოუდგენელი იყო, იმიტომ რომ პირადად მისი დავალებით მოხდა. ეს ეკონომიკის სამინისტრომ იცოდა, ეხა კი არ აღმოაჩინა, გუბესმის ეხა რომ ყველა მიცოდა. მოკლედ ხუმსიშვილთან შეხვედრა და მეორე მიმართულება ეს არის სარჩელების მომზადება, მესამე ეს არის სამართალდამცავი ორგანოები, პროკურატურა ადგილზე საქართველოში და ცალკე მიმართულება, როგორც კი, რა თქმა უნდა და ცალკე როგორც თქვი, ეს RMG Gold-ი არის ჰოლანდიური კომპანია, ანუ ჰოლანდიაში რეგისტრირებული კომპანია, შესაბამისად მათზე ვრცელდება ევროკავშირის იურისდიქცია და ჩვენ აუცილებლად ჰოლანდიურ სამართალდამცავ ორგანოებს მიმართავთ, ველოდებით უკვე გამოთხოვილი გვაქვს ჰოლანდიიდან მონაცემები, ნაწილი მონაცემების უკვე ჩამოგვივიდა, მეორე ნაწილს კიდევ ველოდებით დამატებით, მათ შორის რა შედეგს მიიღებთ, ანუ საბოლოო წერტილი ჩვენი არის, რომ RMG Gold-ს ჩვენ წარუდგენთ კონკრეტულ ჩამონათვალს ვალდებულებების, რომელიც მან უნდა შეასრულოს. ეს სისხლის სამართლის დანაშაული ამაზე პასუხი უნდა აქვს. ეს არის დაახლოებით არა, დმანისის გადარჩენის ფონდმა თავარი მე მგონი სიახლე, რაც გიორგიმ თქვა, არის შემდეგი, რომ დმანისის გადარჩენის ფონდი არ გეგმავს ამ მიწის შეძენას იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ის არის ხარვეზიანია, ეს სამართლებრივად რო ვთქვათ, მაგრამ პირდაპირ ღიად ხდება. არა, ფანდრაიზინგი არ ხდება, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გვინდა რომ თანხა შევაგროვოთ მონიტორინგის პროცესისთვის, ეს ჩვენ გვინდა მუდმივი ინტენსიური მონიტორინგი იყოს ამ ტერიტორიაზე. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სწორედაც რომ კომპანიამ სამოქალაქო სექტორი, მათ შორის მაგალითად საფრისის გადარჩენის ფონდის წარმომადგენლები
წარმომადგენლები და ასე შემდეგ უნდა დააფინანსოს ამ მონიტორინგისთვის, იმიტომ რომ ნდობა ხელისუფლებისა და RMG Gold-ის მიმართ არის 0. აქედან გამომდინარე ძალიან დასრულდება ის ამოიწურება ის ვადა, სანამ თქვენ გადახდის, თქვათ, ვადა გაქვთ. თქვენ ამბობთ, რომ არ იყიდით, ვიცით, რომ ერთ დღეს ამოიწურება. ახალ ტენდერს გამოაცხადებს. არა, ვერ გამოაცხადებს. დავაში იქნება ვერ გამოაცხადებს. სამართლებრივად არ იქნება ამის საშუალება. ვერანაირი საშუალება. უკვე არა აქვს უფლება, რომ გამოაცხადოს, იმიტომ რომ მან დაარღვია, მან დამალა ინფორმაცია, რომელიც იყო აუქციონის გამოცხადების პერიოდისთვის. ეს სხვა არა უკრძალულია, რაღაც სამართლებრივი სხვა არა, სამართლებრივი, ზუსტად სამართლებრივი, აბსოლუტურად გარანტირებულად გეუბნებით, 100%-იანი სამართლებრივი ლოგიკით გეუბნებით, რომ ის ხელახალ აუქციონს ამ ტერიტორიაზე ვერ გამოაცხადებს. იმიტომ რომ თუ ის გამოაცხადებს ხელახალ აუქციონს, პირდაპირ გეტყვით, რომ ჰოლანდიის სამართალდამცავი ორგანოებისთვის, რომელთაც ამ პერიოდში მიღებული იქნება ინფორმაცია RMG Gold-ის საქმიანობასთან დაკავშირებით, კიდევ ერთი მტკიცებულება იქნება იმ პოლიტიკური კორუფციის, რომელიც საქართველოში არის. ქუმსიშვილს თბილისის საქართველოს პროკურატურასთან კი არ მოუწევს პასუხისმგებლობა. მოუწევს პასუხი გასცეს, მათ შორის ჰოლანდიის პროკურატურას აბსოლუტურად ძალიან მარტივად. ეს არის სოფლიოში სამართალი, სისხლის სამართალი არსებობს ყველგან ერთნაირი რა, მათ შორის სამოქალაქოც და ყველა აბსოლუტურად სამართლებრივი ნორმა. თუ დამრღვევი არის, ბოდიში, კომპანია დამრღვევი არის და პასუხისმგებლობა დაეკისრება, როგორც მიხვდით, როგორც ამბობთ, ამ ჰოლანდიური სასამართლოს წინაშე, ხო? ანუ ამ შემთხვევაში, political corruption. ეს არის რაშუაში ხდება ეკონომიკის სამსახური მოდავერანაირად. Political corruption. ეს არის ის, რასაც დაძდევს დღეს თანამედროვე ცივილიზებული სამყარო. სტატისტიკა თუ გაინტერესებთ, 94% საქმეების არის ამერიკული სამართალდამცავი ორგანოების მიერ გამოძიებული, 7% არის ევროკავშირის წევრი ქვეყნების მიერ გამოძიებული. აი ეს არის პოლიტიკური კორუფცია. რა ითვლება პოლიტიკურ კორუფციად? პოლიტიკური მაღალი თანამდებობის პირის მიერ შესაბამისი, ასე ვთქვათ, ისეთი გარემოებების შექმნა, რომლითაც განსაკუთრებული სარგებელი მიიღო კონკრეტულმა კერძო კომპანიამ. აი ეს არის სწორედ ის, რაც აქ იკეთება და ბოდიშვიხდი ის მცნება, რაც ჩვენთან არ არის ხოლმე, ეს არის იურიდიული პირის დადანაშაულება კორუფციაში. სამწუხაროდ საქართველოში ამის პრეცედენტი 0 გვაქვს, მაგრამ ამას ძალიან კარგად იყენებს ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების ქვეყნები. რატო ვიცი ეს? იმიტომ რომ ამ თემაზე მუშაობ, ეხლა ანტიკორუფციულ სასამართლოს ვაკეთებთ უკრაინაში, ხო? მანამდე ანტიკორუფციული ბიურო გავაკეთეთ, მათ შორის მაკედონიაშიც მუშაობს ამ თემებში. ანუ ეს არის ის პროცედურები, რომელსაც აუცილებლად გავივლით, რომც არ უნდადეს ეხლა მაგალითად აქაურ პროკურატურას, აქაურ რაღაცა სისხლის მასაქვეა, გამომძიებელს ამის გამოძიება, ეს საქმე აუცილებლად მივა ბოლომდე. რა არის ამის ბოლო? მოდით თუ გინდათ აი ამას გეტყვით, რა. პროგნოზი. იქიდან ამდენ გეკითხებთ, რომ მათ შორის მინისტრისგან მოვისმინეთ, რომ შეიძლება სახელმწიფო მართველი იყოს დანიშნული. აქამდე ხო არ მივაურება. აქ უფრო შორს ხო არ წავიდა მინისტრი დავითაშვილი, როცა ამბობდა იგივე ტყვის კონცენტრაცია ნიადაგში ზრუნდაშაშრობ კონცენტრაციასთან მიმართებაში შედარებითი ანალიზი არის გაკეთებული 2014 წლიდან 2017 ჩათვლით და მინისტრმა დავითაშვილმა პირდაპირ განაცხადა, რომ შესაძლოა სპეცმართველი შევიდეს RMG-ში საიმისოდ, რომ სიტუაცია მოაგვაროს. როგორ არის? არც ამას თქვით ადეკვატურ დამოკიდებულებას. არა, მე გეტყვით პირდაპირ ფაქტობრივად ჩვენ პირველ გამარჯვებას სწორედ ამით მივაღწიეთ, როცა მინისტრის ამ განცხადებით, როცა უკვე ხელისუფლება ფიქრობს, რომ მოდი რამენერად გავიმიჯნო ამ პროცესს, იმიტომ რომ საბოლოოდ ჩათრევა არ გამოვა, იმიტომ რომ კარგად იციან თქვათ, რომ თუ ევრო ასე ვთქვათ სამართალდამცავი ორგანოები დაინტერესდება ამ თემით, მათი პასუხისმგებლობის საკითხის დადგება და ისინი სერიოზულ შარში არიან ამ კუთხით. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მათ დაიწყეს უკვე განსხვავებული განცხადებების გაკეთება, თუ ერთი წლის წინ ისინი ამბობდნენ, რომ გარკვეული დარღვევები არის, მაგრამ ჩვენ ამას მონიტორინგს უწევთ, დღეს პირდაპირ საუბრობენ სპეციალური წარმომადგენლის დანიშვნას. ეს, რა თქმა უნდა, უკვე პირველი მნიშვნელოვანი გამარჯვება, მათ შორის აი ამ უკანონოებების დადასტურება, ეს ყველაფერი გამოიწვია, ეს ხო თვითონ ძალიან კარგად იციან, რაც ხდება. ეს ციფრები არ არის ახალი, ეს ციფრები არის 2015-16 საქმდრისის გადარჩენის ფონდი, რომელიც ეს ადამიანები, რომელიც დარბოდნენ დღე და ღამე ამ პრობლემებით, ამაზე საუბრობდნენ აბსოლუტურად ყველგან. უბრალოდ ჩვენ მექანიზმი მოვძებნეთ. პირდაპირ გეტყვი, ხა ეს მიწა საერთოდ არანაირ ინტერესში არ არის. ჩვენ უბრალოდ აუქციონი ვნახეთ, რომ გამოცხადოთ მექანიზმი მოვძებნეთ,
როგორ მოგვეპოვებინა სამართლებრივი სტატუსი, რომ აი ეს პანდორას ყუთი გაგვეხსნა რა, აი ეს დახურული ინფორმაციები, რაზეც აი შორიდან იყო ლაპარაკი რა, არ მიგვიწდებოდა, აი იცით რა, იმ ტერიტორიაზე, რომელზეც ჩვენ ვერ შევდივართ, გვაქვს ინფორმაცია, რომ უკანონოდ რაღაც ხდება. ჩვენ უკვე დადასტურებულია, 100% დადასტურებულია. ამიტომ თუ არა RMG Gold-ი მათ შორის დავის დაწყებამდე, რომ ის ტერიტორია, რომელზეც ჩვენ ამბობთ, რომ მოასწრებს, ვერ RMG Gold-ს აქედან თავაზობთ ფიჩერს აი ამ ტერიტორიის მოსუფთავება ნიშნავს, რომ კიდევ ერთხელ უნდა გააკეთოს იგივე მოპოვებით სამუშაოები. აი ეს ქარხანა რომ გადაიტანოს, რამდენიმე მილიონი დაუჯდება, იმიტომ რომ ეს მის საკუთრება არ არის. მაგრამ მე ურჩევ თქვენი ეთერითაც ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ ისეთ ნაბიჯებს ნუ გადადგამენ, ახლა 15 მარტის საჯარო რეესტრის ამონაწერი ვნახე, რომ ამ ტერიტორიას არ ეხება სხვა ტერიტორია ერთპირთა მოლაპარაკებით გადასცეს პირდაპირ RMG Gold-ს, ხო? ანუ კონკრეტულად კომპანიას აქვს გადაცემული ეს ტერიტორია. შესაბამისად, ეს არის უკანონოების კასკადი, რომელიც გრძელდება რა. ეხლა მათ იფიქრეს, რომ მოდი ეხლა თავის ტკივილი აღარ გვინდა, აუქციონს ნუღა გამოვაცხადებთ, მოდი პირდაპირ გადავცეთ, ხო? ლეგალიზებას ახდენენ. კიდევ ერთხელ, აი აქედან დაიწყო მთელი ეს პროცესი, ჩვენ რატომაც ჩავერთეთ. ეს არის დაგვრჩა და ერთი ესეთი კითხვა მაქვს, ისევ ევკალიპტს მინდა დაუბრუნდე. ხომ არ არის ევკალიპტის ბოლო, გიორგი, თქვენი აზრი? მსგავსი RMG-ს 16 ჰექტარის მიწისა რა ნაწილში. პირობაში იქ ეწერა, რომ საუბარია ეს 20,000 ლარი, რაც თქვენ გადაიხადეთ, ოღონდ ეს უნდა მოხმარდეს ამ ხის გადატანას. ეს არ არის ეს დათქმა იურიდიულად სიმართლე რომ ვთქვათ მან დათქვამია რომ აუქციონზე გამოვიდა გასაყიდად გადატანის მიზნით მაგრამ ჩვენ მანდაც სამართლებრივი დავა შევალთ იმიტომ რომ ტყის კოდექსს არ ღვევს ეს ყველაფერი ანუ შესაბამისად არსებობს საერთაშორისო კონვენციები რომლის მონაწილეც არის საქართველოს და მათ შორის არსებობს ბუნების დაცვითი კანონმდებლობა საქართველოში რომელსაც სრულად არ ღვევს უფრო მეტიც ერთი მხრივ ამას არ ღვევს მეორე მხრივ არ ღვევს რომ ეს არის უძრავი ქონებად შეფასებული. უძრავი ქონება რა არის? დაკავშირებულია მიწასთან, ხო? შესაბამისად უძრავი ქონების გადატანა სამოქალაქო კოდექსით შეუძლებელია. ანუ ისეთ პრეცედენტში ვართ ამ ხესთან დაკავშირებით რა, რომ აუქციონის გარეშე თუ კი პრეცედენტი დაფიქსირებოდა, რომ ამაზე დაგეწყოთ სამართლებრივი დავა თუ უძრავი ქონების გადატანის. თქვენ ხო გესმით რომ თუ ამ შემთხვევაში ჩვენ რო სასამართლოში სარჩელი შეგვეტანა, გადაწყვეტილება იქნებოდა, იცით რა, ეს კომერციული საიდუმლოებაა ეს ტერიტორია და ჩვენ ვერ შეგიშვებთ ახლა ამ ტერიტორიაზე. მაგრამ სახელმწიფოს დისკრეცია ამ გამოცხადებული პირობებიდან გამომდინარე არ რჩება რომ ანულირება გაუკეთოს თქვენს გამარჯვებას არა ჩვენ გამარჯვებას ანულირებას ვერ გავუკეთოთ არა ჩვენ არ უნდა გადავიტანოთ იმიტომ რომ ჩვენ დავასაბუთებთ აბსოლუტურად სამართლებრივად რომ ეს ამ ხის გადატანა ეწინააღმდეგება საქართველოში მოქმედ კანონმდებლობას ანუ ეს არ არის კანონის შესაბამისი მოთხოვნა და ამაზე იქნება დავა შესაბამისად ჩვენ მოვითხოვთ რომ ეს ხე დარჩეს საკუთარ ადგილზე ძალიან კარგი ხედია არა მაგრამ თქვენ უთან თმას ძალიან კარგი ხედია სხვათა შორის პირდაპირ მწვანე კონცხის თავზეა და ისეთი ლამაზი ადგილია დაძრათ რა თქმა უნდა ეხლა თქვენ იმას გონია რომ ეხლა ჩვენ ხეების გადატანას დავიწყეთ მაგ ტენდერი მოიგეთ ბოლო კითხვა აპირებთ რომ მომავალში ასე სპორტული აქტივობით გააგრძელოთ ტენდერებში ჩვენ პოლიტიკურ აუქციონებში კი ბატონო ჩვენ ყველგან მივიღებთ მონაწილეობას სადაც ფარდას ჩამოხსნით იმას რაც ხდება დღეს საქართველოში პირდაპირ გეუბნებით როგორც თქვენ თქვით ხშირად მიწევს საზღვარგარეთ ყოფნა შესაბამისად ჩემ დროს უთმობ აკავრობასაც და ფიქრობ რომ ეს დრო რაციონალურად უნდა დავხარჯოთ ხო აზრი არ აქვს ეხლა უბრალოდ თავპირისპირებას ხო არ დავიწყებ სხვადასხვა საკითხებზე ძალიან კონკრეტულად გამოზომილი ნაბიჯებით ნაბიჯ ყველაფერს აი ესე თავის ადგილს მოუძებნით ამ ქვეყანაში და დაწუნებულად ყველაფერს შეამოხდით ფარდას ეს ხო გიორგი ვაშაძე საქართველოს ლიდერი სულ მალე რეკლამის შემდეგ გიბრუნდებით საკმაოდ საინტერესო თემებით დროებით ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. City Park-ის იურიდიული უფლებამოსილება დედაქალაქში შეწყვეტილია. უკვე მეორე დღეა თბილისში პარკირების სისტემაზე დაჯარიმებაზე, ავტომანქანების გადაყვანას და ასე შემდეგ თბილისის მერის ტრანსპორტის საქალაქო სამსახური ზრუნავს. ჯარიმებზეც, პარკირების ნებართვაზეც და სხვა ყველა დეტალზე ახლა უკვე თბილისის სატრანსპორტო კომპანიის თანამშრომლები მიგითითებენ, რომელთა ნაწილიც თავად კომპანია City Park-ის ყოფილი თანამშრომელია. მოკლედ, როგორ მოხდება პარკირების ადმინისტრირება? ამაში დეტალურად გასარკვევად ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტი უნდა ვნახოთ. აი ამ შემდეგ კი უკვე თავად სიუჟეტის ავტორი და თათია ჩაფიჩაძე სტუმართან ერთად შემოგვიერთებიან მამუკა კობახიძისგან ველით პასუხებს მათ შორის მთავარ პრობლემაზე პარკირების დეფიციტურ ადგილებზე. ნახოთ სიუჟეტი. City Park-ის საქმიანობა წარსულს ჩაბარდა. პარკირების ადმინისტრირება დღეიდან თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ვალდებულება გახდა. იქამდე, სანამ თბილისი პარკინგის თანამშრომლები თბილისის ქუჩებში გამოჩნდნენ, დედაქალაქის მერმა კახაკალაძემ თბილისი პარკინგის ახალი ოფისი დაათვალიერა. მისივე თქმით, ყველანაირი შესაძლებლობა არსებობს, რათა პარკირების სისტემის მენეჯმენტი სატრანსპორტო კომპანიამ გაწიოს. თავიდან ბევრი სკეპტიკურად უყურებდა პროცესს, რომ სატრანსპორტო კომპანია ვერ შეძლებდა ამ უმოკლეს დროში მობილიზებას, თუმცა თქვენ ხედავთ უკვე, რომ ყველანაირი შესაძლებლობა არსებობს იმის, რომ პარკირების სისტემის მენეჯმენტი გაწიოს ტრანსპორტის კომპანიამ და პირობას გაძლევთ, რომ მართლაც საუკეთესოდ ემსახურებიან ეს ადამიანები ჩვენს ქალაქს და ამყარებენ წესრიგს. პირობა დადებულია. დედაქალაქში რომ წესრიგი დამყარდეს, ამისათვის თბილისის სატრანსპორტო კომპანიამ City Park-დან 102 თანამშრომელი მიიღო. მათგან 76 ინსპექტორია, 10 ევაკუატორის მძღოლი. ასევე თბილისი პარკინგი 10 ევაკუატორის შეძენას გეკმავს. კომპანიის საკუთრებაშია 4 მსუბუქი ავტომობილი და უცვლელი რჩება საჯარიმო ადგილები. თავარი პრინციპი გახლავთ ის, რომ დღეს ჩვენ გადავდივართ კომერციული, ასე ვთქვათ, მიზნებიდან, იქიდან გამომდინარე, რომ ჯარიმის გამოწერა ეს იყო პირდაპირ კომერციასთან დაკავშირებული, დღეს უკვე ჩვენ გადავდივართ სამართლიან მიდგომებთან და დარწმუნებული ვარ, რომ ამას მოსახლეობა ნამდვილად იგრძნობს. დაარსებიდან მუშაობდი City Park-ში. ჩვეულებრივ პარკირების ინსპექტორი. იგივე ფუნქციით, იგივე დატვირთვით, ახალი შემართებით, ახალი იდეებით, ახალი დამოკიდებულებით და მიდგომებით ვაგრძელებთ ამ ახალ კომპანიაში. თვითონ მიდგომა და დამოკიდებულება შეიცვალა და ხალხსაც უფრო კეთილგანწყობა ექნება. თბილისის ქუჩებში კონტროლიორ ინსპექტორები უკვე გამოჩნდნენ. ქალაქში გადაადგილებისას თუ ასეთ ფორმაში ჩაცმული ადამიანი შეგხვდათ, ის დროა თუ არასათანადო პარკირების ადგილას გაჩერდით, გადააყენოთ. თორემ ჯარიმა თქვენ სახელზე აუცილებლად დაფიქსირდება. დღეს განმავლობაში დედაქალაქის სხვადასხვა უბანზე ინსპექტირებას ყოველდღიურად 40 თანამშრომელი განახორციელებს. ახალი ფუნქციებიდან გამომდინარე, სატრანსპორტო კომპანიის ბიუჯეტი 4 მილიონ ლარამდე გაიზარდა. ეთერში როგორც დაანონსებული იყო, ჩვენთან ერთად კი იმყოფება თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ხელმძღვანელი მამუკა კობახიძე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ მამუკა. მოკლედ მთავარი თემა 2 დღის განმავლობაში და არა მხოლოდ 2 დღე, ბოლო თვეების განმავლობაში City Park-ის უფლებამოსილების შეჩერება თბილისში გუშინდელი დღიდან შეუჩერდათ მას უფლებამოსილება და გადმოიბარეთ სრულად თქვენ. ვინამდენითაც გუშინ გადავხედეთ და ჩვენ მაყურებელმაც ალბათ უკვე იცის, პრინციპში ჯარიმების მოცულობა იგივე რჩება ფაქტობრივად მუშაობის სტილიც იგივე თანამშრომლების მიერ, ასორი თანამშრომელი გადმოვიდა City Park-დან. პირველი კითხვა ჩემი მდგომარეობს, რა იცვლება რეალურად, რა იქნება ახალი, რასაც შესთავაზებთ მოქალაქეებს? მოდით გავუყოთ საკითხი. ხელშეკრულება შეწყდა იმიტომ, კი არა რომ რამე უნდა შეცვლილიყო, არამედ ხელშეკრულება შეწყდა იმიტომ, რომ ეს კომპანია მასზე დაკისრებულ მოვალეობებს არ ასრულებდა. ხელშეკრულებაში ნაკრების ვალდებულებები, რაც უნდა როგორიც არის პარკირების სისტემის მოწყობა და სწორად გამოჭერილი წერილი ჯარიმები, ეს არ სრულდებოდა და ამიტომ მოხდა შეწყვეტა. ხო, რაც შეეხება თვითონ რა იცვლება თბილისის პარკირება არის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი სატრანსპორტო პოლიტიკის, რომელზეც მერია მუშაობს და მოგვიანებით უკვე დეტალურად გააკეთებს ამაზე განაცხადს. რა შეიცვლება? ან თქვენ შემთხვევაში თქვით, რომ არასრულებდა უფლებამოსილებებს და იგივე საპარკინგო ადგილების კუთხით არ მუშაობდა. თქვენ რა გეგმები გაქვთ? რამდენი რისი გაკეთება იგეგმება რომელ ადგილებს თუ გაგვჭირდა? პირველ რიგში დაახლოებით 2000-ზე მეტი საპარკინგო ტერიტორია არის გამოყოფილი ჯამში
33000 საპარკინგო ადგილი არის. აქედან დაახლოებით 30% იყო კეთილმოუწყლელი, საერთოდ არ იყო ან საპარკინგო ნიშანი, ან საერთოდ არ იყო დახაზული. ასევე უმრავლესობა არ იყო შესაბამის სტანდარტებთან, რომელსაც ნაკმაყოფილებდეს, როგორც ამრეკლი ან სწორად ინფორმირებული ნიშანი ყოფილიყო. ასევე იყო მეორე პრობლემა, ხშირად არასათანადოდ გამოწერილი ჯარიმები. ყოველი ამან გამოიწვია კომპანიის გაფრთხილება, მიეცა გარკვეული გონივრული ვადა რომ გამოესწორებინა, თუმცა არ მოხდა ამ კომპანიიდან აღნიშნული ზემოქმედება და მხოლოდ ერთი გზა არსებობდა, რომ შეწყვეტილიყო. ეს ფუნქცია დროებით გადმოიბარა თბილისის სატრანსპორტო კომპანიამ, რომელსაც განახორციელებს, ხოლო დანარჩენი გზები თუ რა იქნება მომავალში, ამას უკვე მთავრობა გააკეთებს მოგვიანებით განაცხადს. ბატონო მამუკა, გუშინ შუა დღეს კახაკალაძემ განაცხადა, რომ თბილისის მერია გეგმავს სამომავლოდ პარკინგის ღირებულებას გადახედოს. ანუ რა იგულისხმება შესაძლოა რომ გაწვირდეს მოქალაქეებისთვის ეს პარკინგის ღირებულება? მოდით მე არ ვარ პოლიტიკის გამტარებელი, მე ვარ თბილისის მერიის შვილობილი ორგანიზაციის ხელმძღვანელი, რომელიც უკვე უშუალოდ მიღებულ ფუნქციას ვასრულებთ. აქედან გამომდინარე, ყოველივე ამაზე, რომ ერთი ცალსახა არის, რომ უნდა გაიზარდოს საზოგადოებრივი ტრანსპორტის როლი თბილისში. როგორც მოგეხსენებათ, წელს უკვე უნდა შემოვიდეს 100 ახალი ავტობუსი და დამატებით კიდევ 750 ავტობუსის შემოსვლა იგეგმება. თბილისის მერიამ გაუფორმა საკონსულტაციო კომპანიას ის დროს ხელშეკრულება, რომელმაც 15 თვის ვადაში უნდა დადოს თუ სწორი მარშრუტები როგორ იქნება და ოპტიმალური რაოდენობა ავტობუსების და ოპტიმალური რაოდენობა გადაადგილების როგორ უნდა იყოს თბილისში. ყოველივე ამის დასკვნის შემდეგ გაკეთდება უკვე დეტალური ანალიზი თუ რამდენი სამარშრუტო ხაზი უნდა იყოს, რამდენი ავტობუსი უნდა იყოს, რა მოცულობის ავტობუსი უნდა იყოს და როგორ უნდა იყოს ქვეითათმოსახლეების უფლებები დაცული. სადამდე შეასრულებთ ამ ფუნქციამოვალეობებს, რაც გუშინ დღიდან აიღო თბილისის სატრანსპორტო კომპანიამ, რა პერიოდის მატერიალურ-ტექნიკური ბაზა რამდენად გაქვთ, ასე ვთქვათ, და ის ფინანსები 4 მილიონი რაც გამოიყო, რამდენად საკმარისია იმ ყველა მოვალეობის შესასრულებლად, რაც სჭირდება დღესდღეობით თბილისის იმისთვის, რომ პარკირება. დღეს ჩვენ ერთ-ერთი წინ დავიწყეთ მზადება თბილისის პარკირების სისტემის ადმინისტრირებისთვის. დღეს კომპანია სრულიად მზად არის. ჩვენ წლის დასაწყისში რა თქმა უნდა არ ვიქნებოდა ბიუჯეტი გათვალისწინებული, ბიუჯეტი როგორც მოგეხსენებათ, როგორც შემოსავლების, ასევე ხარჯების ნაწილი, დღეს ჩემი ბიუჯეტი გათვლილი არის წლის ბოლომდე. რას მოხმარდება ის თანხა, რაც იქნება ჯარიმებიდან, ასე ვთქვათ, ამოღებული რა მიმართულებით დაიხარჯება? როგორც მერმა გააკეთა მთავრობაზე განაცხადი, პირველ რიგში ტექნიკური ჯგუფები გუშინ დილიდან უკვე დადიან ქალაქში, განაწილებულები არიან შესაბამის ლოკაციაზე და მოდის სტანდარტის შესაბამისობაში ყველა ის საპარკინგო ტერიტორია, რომელიც გამოყოფილი აქვს თბილისის მუნიციპალიტეტს, ხოლო რაც შეეხება ჯარიმებიდან შემოსული ყველა თეთრი მოხმარდება მხოლოდ პარკირების სისტემის გაუმჯობესებას ქალაქის მასშტაბით. კი ბატონო, თქვენ წეგან ახსენეთ 100 ახალი ავტობუსი, დიდი ხანი ამაზე უკვე მიდის საუბარი, როდისთვის არის, თუ არის გადაწყვეტილი უკვე როდისთვის უნდა შემოვიდეს? დღეს გამოცხადებულია ბაზრის კვლევა და ბაზრის კვლევის დასრულების შემდეგ მაქსიმუმ ალბათ შემდგომ კვირაში უკვე გამოცხადდება ტენდერი. კი ბატონო. სისტრაც ახსენეთ და მინდოდა ამ თემაზეც დამესვა კითხვა. გაფორმდა რამდენიმე დღის წინ საგრანტო ხელშეკრულება, მიდის მუშაობა. რამდენ ხანში უნდა დასრულდეს, როდისთვის უნდა კონდეს თბილისის სატრანსპორტო სქემა? თქვენ ახსენეთ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მოწესრიგდეს ქალაქში არსებული მდგომარეობა. ჯამში კვლევა მოიცავს რამოდენიმე ეტაპს, სრული 15 თვის შემდეგ გვექნება ჩვენ სრული დეტალური ანალიზი ქალაქის მასშტაბით, თუმცა მანამდე ალბათ ყოველ კვარტალურად მოხდება ჩაბარება და გვექნება ინფორმაცია არა მარტო სწორ სამარშრუტო სქემაზე, არამედ თქვა თუ რამდენი ავტობუსი არის საჭირო ქალაქში ამ ტიპის ქალაქის რელიეფის გათვალისწინებით და მაცხოვრებელი მოქალაქეების გათვალისწინებით რამდენი ავტობუსი არის საჭირო ყოველდღურად იყოს ექსპლუატაციაში. აქედან გამომდინარე ეტაპობრივად მოხდება ამ ინფორმაციის ჩაბარება და ეტაპობრივად მოხდება უკვე საზოგადოებისთვის გაცნობაც. კი ბატონო, და კიდევ ერთი კითხვა შტადლერთან დაკავშირებით შვეიცარიულ კომპანიასთან, რომელთან ხელშეკრულებაც 2 თვის წინ გაფორმდა, რაც გულისხმობს ახალი ქარხნის აშენებას დედაქალაქში. ვაგონშემკეთებელი და ქარხნის აშენებას. რა ეტაპზეა ეს თანამშრომლობა, რას გულისხმობს, სად შეიძლება აშენდეს, თუ არის რაიმე კონკრეტული დეტალები ცნობილი გარდა იმისა, რომ დღეს გაფორმებული არის მემორანდუმი ამასთან დაკავშირებით. შტადლერმა გამოხატა მზადყოფნა, რომ თბილისში ააშენოს, თბილისის შემოგარენში ააშენოს ქარხანა, რომელიც ორიენტირებული იქნება არა მარტო მატარებლების და რკინიგზის ვაგონების გამოშვებაზე, არამედ მეტროს ვაგონების, როგორც მოგეხსენებათ, ყველა შემადგენლობას ეს იქნება
მეტროს თუ რკინიგზის თავისი საექსპლუატაციო ვადა აქვს. ჩვენ მივაწოდეთ შემდგომი 10 წლის განმავლობაში თუ რამდენი დამატებითი მატარებელი და შემადგენლობა არის საჭირო და რამდენი გაზის ექსპლუატაციის ვადა და რამდენი შეძენა იქნება საჭირო უკვე იმათგან ველოდებით ფინანსურ დოკუმენტაციას, რის შემდეგაც მოხდება უკვე დეტალური ხელშეკრულების გაფორმება. რამდენი სჭირდება, რამდენს გადის ექსპლუატაციის ვადა და რა რამდენი? დაახლოებით 2024-დან 2027-მდე 12 შემადგენლობას გაზის ექსპლუატაციის ვადა, თუმცა პარალელურად ჩვენ უკვე დავიწყეთ მზადება რომ შევამციროთ მეტროს ინტერვალი დაახლოებით იყო 4 წუთი პიკის საათში დღეს ჩამოსული ვართ 3:30-ზე ჩვენ ორ შემადგენლობას ვიღებთ დამატებით კიდევ მიმდინარე წლის ივნისი-ივლისის რიცხვებში და ვფიქრობთ რომ 3 წუთამდე შევამცირებთ ინტერვალს ჩვენ რო ჩამოვიდეთ 2:30-ზე დამატებით კიდევ დაგვჭირდება 12 შემადგენლობა ამიტომ ჯამში საუბარია რომ შემდგომი 10-12 წლის განმავლობაში კიდევ 20-24 შემადგენლობა იქნება საჭირო თბილისის მეტროპოლიტენის. ბატონო, ისევ საპარკინგო სისტემას რომ დავუბრუნდეთ, გუშინ კახაკალაძემ როგორც თქვა, შესაძლოა საპარკინგო სისტემის მოწყობა დაევალოს კერძო სექტორს. თქვენ რა კომენტარი გაქვთ ამაზე და ასევე როგორც თქვენ გითხარით, უკვე ამოქმედდა ის ვებგვერდი, სადაც მოქალაქეებს და კანონმდამღვებს შეუძლიათ რომ სწორედ აი ამ ვებგვერდიდან შეძლონ გადასახადი როგორც ჯარიმის, ასევე საფასურის გადაყენება. როგორც მერმა განაცხადა, შეიძლება გამოცხადდეს ტენდერი კეთილმოწყობაზე გამოიყოფა დამატებითი ადგილები, სადაც მიტოვებული იქნება სტანდარტი და ამ შემთხვევაში მხოლოდ შემსრულებელი იქნება კერძო კომპანია ამ საპარკინგო ადგილის კეთილმოწყობის კუთხით და არა თქვა თვითონ კომპანია. პირველ ეტაპზე დაახლოებით რამდენი საპარკინგო სისტემის მოწყობა იგეგმება? დღეს 2000-ზე მეტი საპარკინგო ადგილი არის და 33,000 საპარკინგო წერტილი, ასე ვთქვათ. ხო, რაც შეეხება თვითონ ვებგვერდს ჩვენმა სპეციალისტებმა შექმნეს მთლიანად ახალი პროგრამული უზრუნველყოფა, ეს არის TPG თბილისი პარკინგზე შეუძლია ყველა დაინტერესებული ადამიანი შევიდეს, მიიღოს მასშტაბური ინფორმაცია იქნება თუ გადახდილი აქვს თუ არა მის ავტომობილზე პარკირების საფასური, ან თუ გადახდილი აქვს როდის გადასვა და დაინტერესების შემთხვევაში შეუძლია აღნიშნული ვებგვერდიდან მოახდინოს ანგარიშსწორება, ასევე ნებისმიერი სწრაფი ჩარიცხვის აპარატიდან ან და ნებისმიერი ბანკის ოფისიდან. კარგი, ძალიან დიდი მადლობა მამუკა კობახიძე, თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ხელმძღვანელი იყო ჩვენი დღევანდელი საქმიანი დილის სტუმარი. ამავე კომპანიის შესახებ კიდევ ერთი სიუჟეტი უნდა ვნახოთ, რომელიც სალომე მეცხვარიშვილმა მოამზადა მის ჩართვას ამ თემაზე გუშინდელი საქმის კურსშიც ნახავდით. ვნახოთ სიუჟეტი. დაარსებიდან მუშაობდი ციტი პარკში. თამას ქათამაძეს ძველი სამსახურის დატოვება და ახლით ჩანაცვლება მას შემდეგ მოუწია, რაც თბილისის მერის გადაწყვეტილებით ციტი პარკთან ხელშეკრულება გაწყდა. კახიკალაძის გადაწყვეტილება ძალაში სწორედ დღეიდან შევიდა. შესაბამისად, დედაქალაქის პარკინგის სისტემა მთლიანად თბილისის სატრანსპორტო სამსახურმა გადაიბარა. იგივე ფუნქციით, იგივე დატვირთვით, ახალი შემართებით, ახალი იდეებით, ახალი დამოკიდებულებით და მიდგომებით ვაგრძელებთ ამ ახალ კომპანიაში. ახალი მიდგომები, როგორც ჩანს, ესაა მთავარი ცვლილება, რაც ციტი პარკსა და თბილისის პარკინგს ერთმანეთისგან განასხვავებს. პირველ ეტაპზე მომხმარებლისთვის არაფერი იცვლება. პირებს, რომლებსაც პარკინგის გადასახადი უკვე გადახდილი აქვთ, ვაუჩერის შეძენა ხელახლა აღარ მოუწევთ. ჯერჯერობით არ იზრდება არც ჯარიმები და არც გადასახადი, თუმცა სამომავლოდ მერია საფასურის გადახედვას აპირებს. როგორი იქნება პარკირების გადასახადი მომდევნო წლების განმავლობაში გულისხმობ, ჩვენ ვაპირებთ არსებული რეალობა შეიცვალოს, თუ როგორი მიდგომები იქნება, ეს იქნება ზონალური, ეს იქნება საათობრივი, ამ ყველაფერს უახლოეს მომავალში წარმოგიდგენს. ციტი პარკის შემცვლელი თბილისის სატრანსპორტო სამსახური აქცენტს ახალი საპარკინგო ინფრასტრუქტურის მოწყობაზე გააკეთებს. დაახლოებით 4 მილიონი ლარამდე არის ბიუჯეტი, სატრანსპორტო კომპანიის ბიუჯეტი არ არის მარტო ხარჯის ნაწილი არის, როგორც ხარჯის ნაწილი, ასევე შემოსავლები. აქედან ლომის ძილი არის ინფრასტრუქტურული პროექტები, როგორც არის კეთილმოწყობა, დახაზვა, აბრების შეცვლა, ასევე ეკოტურების ხიდვა. რაც შეეხება თავად ციტი პარკს, რომელთანაც ხელშეკრულება დედაქალაქის მთავრობამ გაწყვიტა, კომპანიამ უკვე შეიტანა სარჩელი თბილისის მერიის წინააღმდეგ. მათი პოზიცია უცვლელია. ისინი ამბობენ, რომ თბილისის მერიამ პოლიტიკურად მოტივირებული გადაწყვეტილება მიიღო. მიუხედავად ხელშეკრულების შეწყვეტისა, ძველი საჯარიმო ქვითრების აღსრულებას კვლავ ციტი პარკი უზრუნველყოფს. კომპანიის დამფუძნებლებს იმედი აქვთ, რომ ქართული სასამართლო მიიღებს სამართლებრივ გადაწყვეტილებას, რომელიც იქნება შესაბამისად დასაბუთებული
განმაყალბებული, წინააღმდეგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გამოიყენებენ უფლების დაცვის ყოველ საერთაშორისო მექანიზმს. City Park-თან ხელშეკრულების გაწყვეტას დადებითად აფასებს არასამთავრობო ორგანიზაცია პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის. დაწესებულების დამფუძნებელი ამბობს, რომ პარკინგის სისტემის სრულად მერიის ხელში გადასვლა ერთიან სისტემას ჩამოაყალიბებს. გელაკვაშილავა საათობრივი და ზონალური პარკინგის გადასახადის შემოღებასაც დადებითად უყურებს. ქალაქში შეიქმნება პარკინგის ერთიანი პოლიტიკა და ის შემოსავლები, რომელიც პარკინგისგან ზოგადად მიდიოდა კომპანიის იმაში რა ქვია ანგარიზე, წავა ქალაქის საკუთრებაში და ქალაქი ამ ფულს დახარჯავს ტრანსპორტის, იგივე საპარკინგო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაზე, იგივე გზის გარეთ, მიწისქვეშა, მიწის ზედა პარკინგის მშენებლობაზე. თბილისში საპარკინგო სისტემის მართვას 2007 წლიდან კომპანია City Park-ი ახორციელებდა, თუმცა დედაქალაქის მერის გადაწყვეტილებით კომპანიასთან ხელშეკრულება დღეს შეწყდა. კახიკალაძე ამბობს, რომ კომპანია არ ასრულებდა ვალდებულებებს, რომლებიც მასზე იყო დაკისრებული, პარკინგების მოწყობა, საპარკინგო ადგილების დახაზვა და ასე შემდეგ. როგორც ცნობილია, თბილისის მუნიციპალიტეტს კომპანიასთან ხელშეკრულების გაწყვეტა შეიძლება 25 მილიონი გაუჩნდეს. ევაჭყონიას დღევანდელი სტუმრები საქმიანი დილის მაყურებლებისათვის კარგად ნაცნობი Nexi International-ის მმართველი პარტნიორები არიან. 2018 წლის გეგმებზე თავად სტუმრები გვეტყვიან, დარწმუნებული ვარ, კიდევ ერთხელ და მაინც გასული წლის შედეგებიდან მათ წარდგენამდე 2017 წლის კომპანიის მიღწევები უნდა გამოვყოთ 170%-იანი ზრდა და 300-ზე მეტ პარტნიორთან თანამშრომლობა. ივა, დილა მშვიდობის, მივესალმები შენ სტუმრებს. საკმაოდ უხვად არიან დღეს წარმოდგენილები და დარწმუნებული ვარ, კიდევ უფრო მეტი მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა, სრულიად საქართველოს მიულოცავ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. წარმატებებს უსურვებთ ჩვენ ქვეყანას. საკმაოდ კარგად დაიწყეთ ძვირფასო, სწორად იყო წარდგენილი. Nexi International-ის წარმომადგენლობა 2014 წლიდან საქართველოში არის Nexi TA, მისი მმართველი პარტნიორები, ბატონი დავითი და ბატონი ბორისი ბრძანდებიან დღეს ჩემთან სტუმრად, სამწუხაროდ ბატონმა გელამ ვერ მოახერხა, დღეს ჩვენთან ერთად ყოფილიყო და მოვიკითხავთ პირდაპირ ეთერიდან. საკმაოდ საინტერესოდ ვითარდებოდა ამ 3-4 წლის განმავლობაში მოვლენები და ნამდვილად საკმაოდ სწრაფი ზრდა იყო, რაც პირდაპირ ვთქვათ, Forbes-ის ყდაზეც საკმაოდ სიმბოლურად აისახა კიდევაც ეს ყველაფერი და გამომდინარე იქიდან რომ მე გახლავართ მარტო და თქვენ ორნი ხართ ძალიან გამიხარდება ბატონი გიორგი ისაკაძეს თუ ხანდახან დამეხმარება ხოლმე კითხვების დასმაში. მოხარული ვიქნები ბატონო გიორგი, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ თქვენც თვალყურს ადევნებთ მათ წარმატებას, მათ მოქმედებებს საქართველოს ბაზარზე, მოდით ესე ვიტყოდი, რამდენად სწორად ვითარდებიან და ანუ რაღაცა გარკვეული მეტრიც არის ბევრისთვის და ბევრისთვის სამაგალითოც არის და ბევრს ურჩევდი კიდევაც რომ მიებადათ ამ ნიჭიერი ახალგაზრდებისთვის. მე წარმატებულ ეთერს უსურვებ ივაჭყონიას, კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მეგობრებს, პარტნიორებს Nexi International-დან. მეც ვიზიარებ იმ წუხარებას, რომ ჩვენთან ერთად არ არის გელა მღებრიშვილი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, სხვადასხვა პროფესიულ საკითხებზე გელას აუცილებლად უახლოეს მომავალში მოვიწევ, მანამდე კი დავითს და ბორის წარმატებულ ეთერს უსურვებ. მადლობა ბატონო გიორგი. მოდით დავიწყოთ 2017 წლით. 2017 წლით, იმიტომ რომ განსაკუთრებით დიდი ნახტომი მაინც 2017 წელს გააკეთა Nexi TA-მ და საკმაოდ დიდ წარმატებას მიაღწია. თუ რა იყო ყველაზე წარმატებული თქვენთვის ეს თუ შეიძლება თქვენ გითხარით ბატონო დავით. მოგესალმები ივა, მოგესალმებით მაყურებელს, მიულოცავს ყველას აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. 2017 წელი ძალიან წარმატებული წელი იყო ჩვენი კომპანიისთვის. ყველაზე გამორჩეული ჯილდო, რაც ასე ვთქვათ, ჩვენ როგორც პარტნიორებს ძალიან გვიამაყება, ეს იყო სან-ფრანცისკოში, როცა ჩვენ წრიულ კონფერენციაზე ვიმყოფებოდით 125 ქვეყნის 650 ოფისს შორის წლის კომპანია, დასახელა ქართული ოფისი, წლის კომპანია მრავალ კრიტერიუმებიდან გამომდინარე დგება და ეს ყველა ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი რა იყო? ყველაზე მთავარი კრიტერიუმი იყო ერთ-ერთი ხარისხი, ჩვენ ამ კუთხით ანუ ორი ხარისხის კონტროლი გავიარეთ, ესე ვთქვათ Nexi International-დან და ორივე ძალიან წარმატებით შევასრულეთ და ეს იყო კიდევ ისინი დარწმუნდა რომ საქართველოში ჩვენ ბაზარს ნამდვილად მაღალი ხარისხის მომსახურებას ვთავაზობთ, სხვა კრიტერიუმებიც იყო
ხა იგივე ქსელის ქვეყნებთან ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა, უამრავი კონფერენცია ბიზნესის განვითარებისთვის, აი ტრანსფერ პრაისინგის კონფერენცია იყო ძალიან მასშტაბური ორდღიანი და ჩვენი გერმანელი და იტალიელი პარტნიორებთან ერთად ჩავატარეთ რა ვიცი მშენებელთა ასოციაციასთან მქონდა კიდე ესეთი მასშტაბური და ნუ სხვა ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთანაც აი ესე ვთქვათ აი ჩვენ ყველა რგოლში თანაბრად განვითარდით. გვაქვს ესე უნიკალური ნიშები, რაც უფრო გამოგვარჩევს ბაზარზე, მაგალითად ტრანსფერ პრაისინგის კუთხით ახლა ბაზრის ლიდერებით ვართ აი განხორციელებული პროექტების თვალსაზრისით თორემ ვწელებთ. ბატონო ბორის ხარისხზე იყო აქ საუბარი და ნამდვილად საინტერესოა რამდენად ახერხებთ ხარისხის მაქსიმალურად გაკონტროლებას. გამარჯობათ, მივესალმე მაყურებელს, მიულოცა წინვალი დღესასწაულს, აღდგომის დღესასწაულს. ნამდვილად ება ზოგადად რო აღვნიშნოთ ნებისმიერი კომპანიისთვის ხარისხის შენარჩუნება და კონტროლი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეხლა ზოგადად ჩვენაერ ტიპის ნექსეს ტიპის კომპანიისთვის გულისხმობ აუდიტორულ კომპანიას კიდევ ორ მაგათ საპასუხისმგებლოა ეს ხარისხის შენარჩუნება. ანუ რეალურად რო ავიღოთ თვითონ კლიენტი კომპანიისგან თქვათ გარკვეული მომსახურებების ფარგლებში კომპანია ნაწილობრივ ამ მთლიანად მიანდობს თავის ფინანსებს, აღრიცხვას, აუდიტორულ კომპანიას და ამ შემთხვევაში ხარისხიანი მომსახურების გაწევა კიდევ უფრო საპასუხისმგებლოა და ვთქვათ პირდაპირ პროპორციულად არის კავშირში ამ კომპანიის, კლიენტ კომპანიის კეთილდღეობაზე. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ჩვენ შიდა ვთქვათ ის კონტროლები, რაც გვაქვს დანერგილი კომპანიაში, უზრუნველყოფს იმ მაღალ ხარისხს, რომელსაც ვთქვათ უწევთ ამ კლიენტ კომპანიებს მომსახურებას ამ ხარისხში, პლუს ემატება ის გუნდი პროფესიონალების ვთქვათ, რომელიც ჩვენ კომპანიებში არის დღევანდელი მდგომარეობის და ეს ამ გუნდის შექმნაში საკმაოდ დიდი რესურსი ჩადო თვითონ კომპანიამ ნექსიამ თავისი საწყის ეტაპზეც, განვითარების საწყის ეტაპზეც და დღევანდელ მდგომარეობაში უკვე არის ის გუნდი, ვისაც შეუძლია ნებისმიერ პრობლემის არსებობის შემთხვევაში დაუდგეს ვთქვათ კლიენტს და მას ამ პრობლემის გადაჭრაში დაეხმაროს, გაუწიოს კონსულტაცია და ამ ნაწილში მყარად არის მოკლედ ამ გუნდთან მიმართებაში. და ასევე დავითმაც აღნიშნა ის ხარისხის კონტროლი და ის მესიჯები, რაც მოდის თვითონ ნექსიას სათავო ოფისიდან, იმიტომ რომ თვითონ მათი მიდგომაც არის, რომ თავის ქსელში არსებულ კომპანიებს ყოველთვის თხოვენ, რომ პირველ რიგში შეინარჩუნეთ ხარისხი და ამისთვის სულ მუდმივად მონიტორინგიც ხორციელდება მათ წევრ კომპანიებში. ანუ დავითმაც აღნიშნა, რომ ჩვენ 2017 წელს გავიარეთ ბოლო ხარისხის კონტროლის საკმაოდ წარმატებით. პლუს ეს დღევანდელ საქართველოს უკვე რეალობაშიც შეიქმნა სამსახური, რომელიც ვთქვათ ახორციელებს ანუ აუდიტორული კომპანიების ხარისხის მაჩვენებლებს, აკონტროლებს და მათ სტატუსებს ადგენს. რა სამსახურია ეს? ეს არის ბუღალტერული აღრიცხვის აუდიტის ზედამხედველობის სამსახური, რომელიც არა მარტო აუდიტორულ კომპანიებს, სხვა კომპანიებსაც ამოწმებს და ვთქვათ შეამოწმებს. ანუ ზედამხედველობას გიწევთ თქვენ? ამეტავზე ხო უწევს აუდიტორულ კომპანიებს და წინა წელს გავიარეთ ეს ხარისხის რა თქმა უნდა საკმაოდ წარმატებით. და ზოგადად ეს ამ ყველაფრიდან გამომდინარე ვცდილობთ რომ ეს ხარისხი შევინარჩუნოთ და გქონდეს ის ხარისხი რაც უკვე დამკვიდრდა რეალურად ქართულ ბაზარზე როგორც ნექსიას მომსახურება ხარისხიანი მომსახურების გაწევა. მოდი დავუბრუნდეთ თავარ თემატიკას შევეხოთ უფრო სწორედ ეხლა რატომაც ვართ აქ მოსული და მე მაინც ვთვლი რომ ამ 170%-იან ზრდაში ნუ რაღაც ძალიან კარგად ჟღერს რა ეს 170%-იანის და 2017 წელს მაინც ლომის წილი მიუძღვის დაახლოებით 50% მას ჩვენ შორის გაფორმებულ მემორანდუმს. დასიტყვით ბატონები. მე მგონი ესეც არის, იმიტომ რომ საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაცია დღესდღეობით უკვე 60-მდე კომპანიას აერთიანებს, საკმაოდ მსხვილ კომპანიებს, საშუალო კომპანიებს და აგრეთვე მცირე კომპანიებს, რომლისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი არის როგორც იურიდიული კონსულტაცია, აგრეთვე საგადასახადო კუთხით, მით უმეტეს რომ 2017 წელს გარკვეული ცვლილებები შევიდა და თქვენაერ პროფესიონალი კომპანიის მხრიდან კონსულტაციები საკმაოდ მნიშვნელოვანი არის და ამიტომ ვთვლი რომ საკმაოდ წარმატებულად დავიწყეთ ჩვენ 2017 წელი და უკვე 2018 წელს 2017 წელს გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში სადაც ერთ-ერთი პუნქტი იყო წელიწადში ორჯერ უნდა ჩატარდეს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციისთვის სემინარები 13 აპრილს იმართება პირველი სემინარი აქვე მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ გია პირადაშვილს და ზვიად გურაშვილს ჩვენი ასოციაციის წევრებს ვინივერიას დამფუძნებლებს აგრეთვე რომლის პრობლემებაშიც არის როიალ ბატონი ილიას ტბაზე სადაც გაიმართება ეს ჩვენი
კონფერენცია და მოდი მცირედით ვისაუბროთ იმ კონფერენციის შესახებ, ანუ რაზე იქნება, რა თემებს შეეხებით და ვიცი რომ ძალიან ბევრი კომპანია მოდის, უკვე ვიცი. კი, ნამდვილად ძალიან საინტერესო სემინარი გველოდება, საინტერესო კონფერენცია, ადგილით შესანიშნავია შერჩეული, ნამდვილად სასიამოვნო და საინტერესო იქნება ორივე ერთდროულად. ჩვენ გამომდინარე იქიდან, რომ ბიზნესის განვითარება ზოგადად ნექსია ყოველ მხრივ ცდილობს ხელი შეუწყოს, ამ შემთხვევაში დისტრიბუციის სექტორი არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი ბიზნესში. უამრავი ადამიანი არის დასაქმებული ამ სექტორში და საკმაოდ დიდ გადასახადებსაც იხდის, ამიტომ ამ სექტორის მდგრადი განვითარება ჩვენთვის ერთ-ერთი პრიორიტეტია. ნამდვილად ესე არის. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს ამორჩეული სამი ძირითადი თემატიკა. პირველი იქნება ბუღალტერულ საკითხებზე და ფინანსურ საკითხებზე. გამომდინარე იქიდან ბორისმაც ახსენა, რომ ანუ ესე ბუღალტერი არის ანგარიშგების სამსახური უფრო ანუ კონტროლი მკაცრდება და უფრო მოითხოვება უკვე აღრიცხვენება კომპანიებს ქონის მოწესრიგებული და რაც ცალსახად კარგია. ნამდვილად ამ კუთხით ჩვენ რამოდენიმე მნიშვნელოვანი სტანდარტი გვაქვს, რაც უშუალოდ დისტრიბუციის სექტორს ეხება და იმას დეტალურად მიმოვიხილავთ და სწორ აღრიცხვენობის კუთხით კონსულტაციებს გაუწევთ ამ დისტრიბუციის კომპანიებს. ასევე საგადასახადო კანონმდებლობაზე გვექნება საუბარი და იქ შესულ ცვლილებებზე, რაც განსაკუთრებით ამ დარგს ეხება და ის პლუსები, მინუსები და ის გამოწვევები და საფრთხეები, რაც შესაძლოა აქედან იყოს, რა ის სწორი დასკვნები გააკეთოს და მომზადებული შეხვდეს, ესე ვთქვათ, ამ ცვლილებებს და ასევე მესამე მნიშვნელოვანი საკითხია იურიდიული კუთხით კონსულტაცია. როდესაც კომპანიები ხელშეკრულებას აფორმებენ, რომ რა პუნქტებს მიაქციონ ყურადღება, რა არის ფარული რისკები შეიძლება, რასაც ვერ ხედავდნენ, ესე ვთქვათ, და უკვე ჩვენ კონსულტაციის შედეგად დაინახონ და მე სწორი გადაწყვეტილებები მიიღონ და მიაქციონ იმ შესაბამის მუხლებს და შესაბამის პუნქტებს, სანამ კონტრაქტზე ხელს მოაწერენ, ან მოითხოვონ, თქვათ, იგივე ეს მომწოდებული იქნება თუ თქვათ ვისაც რეალიზაციას ანხორციელებ იმ კომპანიებისგან, აი ამ კუთხით მათთვის ნორმალური პირობების შეთავაზება. კი, ნამდვილად ვიტყოდი, რომ ეგ ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული პრობლემა არის სადისტრიბუციო კომპანიებისთვის, როგორც ადგილობრივი ხელშეკრულებები, სადაც სამწუხაროდ არის გარკვეული პუნქტები, რომელიც სავალალო მდგომარეობაში ახდებს და ხშირ შემთხვევაში ყურადღებას დეტალურად არ ვაქცევთ ხოლმე და აგრეთვე საერთაშორისო კომპანიებთან გაფორმებული ხელშეკრულებებიც, რომელიც რიგ შემთხვევაში კვლავ იმის გამო, რომ სათანადო ყურადღება არ აქვს მიქცეული, კაბალურ ვითარებაში აგდებს ჩვენს ქართულ კომპანიებს და იმედი მაქვს, რომ ეს ყველა პრობლემა აღმოიფრხება. მოდით ვისაუბროთ სამომავლო გეგმებზე, რას გეგმავს Nexia TA? ზოგადად გეტყვით ან სამომავლო გეგმებთან მიმართებაში რეალურად რო ავიღოთ ან ჩვენ ანუ ის წელი 2017 წელი რაც შევაჯამეთ და დავასრულეთ ფაქტურად 2017 წელს გვქონდა უკვე გაწერილი წლევანდელი წელთან მიმართებაში თუ რას დავგეგმავდით და იყო ეგ სტრატეგიული გეგმები და მიზნები რო გადავხედოთ ეხა პირველ კვარტალს რაც უკვე დავასრულეთ ფაქტურად ის მიზნებს და გეგმებს მიყვებით და ფაქტურად შევასრულეთ მთლიანად და ჩვენი ზოგადად მოლოდინები არის რომ მომავალშიც იგივე ხაზით განვაგრძოთ ჩვენ პროცენტულად გავიძებით ისე თუ როგორ არის პროცენტულად რაც არა მარტო პროცენტულად სტრატეგიულ გეგმებში გაწერილია რომ ეს პროცენტულიც და იქნება მინიმუმ იმდენი რაც იყო წინა წელს და რა თქმა უნდა მაქსიმუმი უფრო მეტიც შევეცდებით ანუ პრინციპში ამ გეგმებზე ბევრი ვისაუბრეთ უბრალოდ გამოვყოფთ ეხა სტრატეგიულ გეგმებში რაც ისე კავშირში ამ 13 აპრილის შეხვედრასთან დაკავშირებით თქვა აქ Nexia-ს აკადემიის ხას ანუ ზოგადად Nexia აკადემია თვითონ Nexia-სთან კომპანიასთან ერთად ვითარდება და იზრდება მასთან ერთად წლის დასაწყისში Nexia აკადემია გააკეთა რებრენდინგი დაიმატა გარკვეული ადმინისტრაციული კადრები და რესურსები ჩადო იმაში რომ თქვა რათა უზრუნველყონ ანუ ზოგადად ეს ლექცია სემინარების უფრო ფართო არჩევანი მომხმარებლებისთვის და პლუს რომ ეს ორგანიზება ამ ლექცია სემინარების მოხდეს უფრო ხარისხიანად ანუ აქ იგივე 13 აპრილს დაგეგმილი კახეთში ჩვენი სემინარი მთლიანად ორგანიზებული იქნება აკადემიის მხარდაჭერით და ასევე თქვენი მხარდაჭერით, რითაც კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით. იგივე რაც ვახსენეთ, სადაც ეწყობა ეს ყველაფერი, მაგას და დიდი წვლილი მიგიწვით. და ფაქტურად მსგავსი ტიპის შეხვედრები ჩვენ უკვე წინა თვეშიც გავაკეთეთ, აღნიშნავდი ასევე გერმანიის ასოციაციის ფარგლებში, სადაც მსგავსი ტიპის სემინარი გავაკეთეთ, ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის ფარგლებში იყო ეს სემინარები, ძალიან დადებითი გამოხმაურება და მხარდაჭერა პოვა ამ სემინარებს და ფაქტურად ვფიქრობთ, რომ უკვე წლის მეორე ნახევარში იგივე ასოციაციებში და არა მარტო ამ ასოციაციებში სხვა ჯგუფებთანაც გავაკეთოთ იგივე მსგავსი ტიპის აქტივობები
აქტივობები და გავაცნოთ ამ ბიზნესის წარმომადგენლებს მათთან მიმართებაში არსებული საკანონმდებლო ცვლილებები და ასევე სტანდარტებში შემავალი ცვლილებები, ბუქგალტერული აღრიცხვის და ფინანსური ანგარიშების სტანდარტებს გულისხმობ და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ამ კუთხით ინფორმირება გავუწიოთ ამ ბიზნესის წარმომადგენლებს. ანუ თავარი დღევანდელი მდგომარეობით ფაქტურად აკადემიაში უკვე მიმდინარეობს რამდენიმე ხანგრძლივი გრძელვადიანი ლექციების და ასევე არის მოკლევადიანი კურსებიც, სადაც ასევე დასახოს სტრატეგიულ გეგმებს სწორად მიყვებით, რამე სხვა დაამატებდით. დავამატებ 2018 წელს ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და უკვე ამ კუთხით 17-იც ჰქონდა საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდა, ანუ საკონსულტაციო მიმართულება, ეს ეხება როგორც ბიზნეს კონსულტაციებს, ასევე ბიზნეს შეფასება bis შეფასება HR სტრუქტურირება, ვთქვათ, შიდა პროცესების გამართვა, რაც კომპანიებს ხენ დიდი მოთხოვნა, იმიტომ რომ აქ ხა სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს აი ამ კუთხით რა პრობლემები და ჩვენ სწორი კონსულტირებით ეს პრობლემები უგვარდებათ, შესაბამისად მოთხოვნაც გვეზრდება. ამას სხვადასხვა საერთაშორისო პარტნიორები ძალიან გვეხმარებიან, ჩვენი მალტის ოფისი მთლიანად დაწყებული დიდი ბრიტანეთიდან დამთავრებული, ვთქვათ, ემირატებით დასრულებული, მთლიანად ჩვენ ექსიაში ამ კუთხით სპეციალიზებული და მარტი პარტნიორები ჩვენ არაერთი პროექტი გავაკეთეთ საქართველოში. მნიშვნელოვანი იქნება ასევე არსებული მიმართულების განვითარება, რაც იგივე საგადასახადო მიმართულება, აუდიტი და საბუღალტერო მიმართულება სტაბილურად ვითარდება და აგრძელებს, ვთქვათ, ესეთი მაღალი შედეგების ჩვენებას და იურიდიული მიმართულებაც, რა თქმა უნდა, აქტუალურობიდან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია. მოდით ერთს კითხავთ, დღესდღეობით რამდენ კომპანიას ემსახურებით? დაახლოებით 300-ზე მეტ კომპანიას, 300-ზე მეტი ესეთი პარტნიორი გვყავს, რაც ძალიან გვეყამება, მათ შორის თქვენი ასოციაციის წევრებიც რაოდენობით ძალიან წარმოუდგენელი და გაიზრდება და ძალიან შთამბეჭდავი ციფრი არის და გისურვებდით, რომ წელს ყოფილიყოს მინიმუმ 200%-იანი ზრდა და არა 70-იანი როგორც 2000 კომპანიას ბატონობა, ანუ დაგეგმილი გვაქვს რომ ისევ საქართველოში რაც ესეთი არასდროს მოხდა, რომ ორივე ჯერ ეს თასი ერთ და იგივე ქვეყანას აეღო და ჩვენ ძალიან მუნდომებული ვართ. იმედოვნებთ და პარტნიორობით ხარდაჭერა ჩვენი ყოველთვის იქნება, იმიტომ რომ ჩვენი პარტნიორი კომპანია ხართ და ამიტომ ჩვენი მხრიდან ყოველთვის იქნება ხარდაჭერა, რა თქმა უნდა. წარმატებები მინდა გისურვოთ, დიდი მადლობა მობრძანებისთვის, წარმატებები მინდა უსურვო Nexia International-ს, რომელიც გახლავთ სოფლიო დიდ ათეულში შემავალი კომპანია და თქვენ ხართ იმ ორგანიზაციის ერთ-ერთი შემადგენელი კომპონენტი, რომლის წარმატებაც Nexia TA-ის საქართველოს ოფისის წარმატება განაპირობებს ჯამურად Nexia International-ის წარმატებას და თქვენი წარმატება აისახება ქვეყნის წარმატებაზე ზოგადად და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგიხადო, ძალიან დიდი მადლობა მინდა ბატონ გელას მოუხადო და იმ გუნდს, რომელიც ამ წარმატებისთვის ერთობლივად ზრუნავს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და რა თქმა უნდა დიდი მადლობა ბატონ გიორგის, რომ მოგცა იმის საშუალება, რომ ეთერით გაგვეჟღერებინა კიდევ ერთხელ ეს ყველაფერი მიუხედავად იმისა, რომ არაერთხელ ყოფილან თქვენი სტუმრები Nexia-ს წარმომადგენლები. საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაცია ნაღდგომებსაც ფორმაშია. მადლობა ივაჭყონიას ყველაფრისთვის და ძალიან საინტერესო სტუმრებისთვის ვადასტურებ, რომ დავით ლომიძე, ბორის მეგრელიშვილი და გელამ ღებრიშვილი, რომელიც მოვისაკლისეთ დღეს და Nexia TA არიან ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორები და ძალიან ვხარობთ მათი შედეგებით. მე მათ უსურვებ Forbes-ის სხვა ტიპის ლისტინგში მოხვედრას, პიროვნულადაც და კომპანიასაც და იმ პრიზების აღებას, რომელიც გაცდება Nexia-ს ძალიან მნიშვნელოვან ნეტვორკს მსოფლიოს მასშტაბით და მათ უფრო დიდ და უფრო დიდ აღიარებას მოუტანს. წარმატებები. მადლობა თქვენ მობრძანებისთვის. ჩვენ ახლა ამბოდი გავაცილოთ სტუმრები, ამისთვის საჭიროა მოკლე პაუზა და თან Pirveli შეივსებს თავის ხურჯინს რეკლამით და სულ მალე დაგიბრუნდებით უკვე ძალიან საინტერესო თემით, რომელიც საქართველოს ავიაციას უკავშირდება. ზოგადად რამდენად რეკორდული იყო 2017 წელი. საქართველოს ავიაციო ბაზარისთვის აი ამაზე ვისაუბრებთ. საზა აბაშიძის რუბრიკის ფარგლებში მას ძალიან საინტერესო სტუმრები ყავს და ეს ყველაფერი ცხადია FactCheck-თან ერთად დავაფაქტ-ჩეკეთ რაღაცა გარკვეული მიმართულებები და დაგველოდეთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. რამდენად რეკორდული იყო 2017 წელი საქართველოს საავიაციო ბაზრისთვის, როგორია რეალური სტატისტიკა და მონაცემები. ამაზე ვრცელი ანალიზი FactCheck-მა გამოაქვეყნა და სწორედ ამ მონაცემებზე დაყრდნობით ახლა მარიამ ადამიანში აჯამებს გასული წლის მგზავრთნაკადის რაოდენობას და პარალელურად ეკონომიკის სამინისტროს ხელმძღვანელის განცხადებასაც გადაამოწმებს, რომელიც ამტკიცებს, რომ წელი რეკორდული იყო. მარიამ, კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა. ანა, გასული წელი საავიაციო ბაზრისთვის რეკორდული იყო და საქართველოს ყველა აეროპორტში მგზავრების რიცხვის ჯამურმა ზრდამ 46% შეადგინა. ეს განცხადება საქართველოს ეკონომიკის მინისტრმა დიმიტრი კუმსიშვილმა მიმდინარე წლის 22 თებერვალს გააკეთა. განცხადების სიმართლე კი FactCheck-მა გადაამოწმა და როგორც აღმოჩნდა, ინფორმაცია რეალურია. უფრო კონკრეტულად კი 2017 წლის 12 თვის განმავლობაში საქართველოს აეროპორტების სერვისით სულ 4,70,000 ადამიანმა ისარგებლა. გასული წელი მართლაც უპრეცედენტო იყო ქვეყანაში შემოსული ვიზიტორების რაოდენობის კუთხითაც, რომლის თანახმადაც ქვეყნის საზღვარი 7,06,000 ვიზიტორმა გადმოკვეთა, რაც 2016 წლის შესაბამის ნიშნულს 19%-ით აღემატება. მარიამ, არაერთხელ აღვნიშნავს და პრინციპში არც ერთი სტატისტიკა არ გამოგვიტოვებია, მაგრამ მაინც კიდევ ერთხელ რომ ჩავშალოთ, განსაკუთრებით რომელ აეროპორტებში იყო მგზავრთნაკადის რაოდენობის ზრდა. კიდევ ერთხელ რო შევახსენოთ თანამაყურებელს, გასულ წელს მგზავრთა უმრავლესობას თბილისის საერთაშორისო აეროპორტი მოემსახურა. მისი სერვისით 3,16,000 მგზავრმა ისარგებლა, რაც წინა წლის შესაბამის მონაცემს 40%-ით აღემატებოდა, თუმცა ეს ზრდა სხვა აეროპორტების მონაცემებთან შედარებით დაბალია. მგზავრთა ნაკადი ყველაზე მეტად მესტიის თამარ მეფის აეროპორტში გაიზარდა. მნიშვნელოვნად იმატა ასევე მომხმარებლის რიცხვმა ბათუმისა და ქუთაისის აეროპორტებში. 2017 წელს ამოქმედ და ასევე ამბროლაურის აეროპორტი და ამ დრომდე მისი სერვისით 1723 ადამიანმა ისარგებლა. 2017 წელს საქართველოს საჰაერო სივრცეში 124,626 გადაფრენა განხორციელდა, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 12,6%-ით აღემატება. დარწმუნებული ვარ, ყველას აინტერესებს და ჩვენც უნდა შევახსენოთ კიდევ ერთხელ, რომელი ქვეყნებიდან იყვნენ ვიზიტორების შემოსულები. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ჰქონდა ეს ინფორმაცია გავრცელებული. გეთახმები ანა, საქართველოში ყველაზე მეტი ვიზიტი შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 2017 წელს სომხეთიდან განხორციელდა და 1,71,000 შეადგინა. სომხეთს აზერბაიჯანი მოჰყვება 1,79,000 ადამიანით, შემდეგ მოდის რუსეთი 1,39,000-ით, თურქეთი 1,25,000-ით და ბოლოს ირანი 322,000 ვიზიტორით. ასევე დავუმატებ, რომ ქვეყანაში შემოსული ვიზიტორების სტატისტიკა უკანასკნელი 11 წლის განმავლობაში ყოველწლიურად მზარდია. მსოფლიო ბანკის მონაცემებით კი 2006-16 წლებში ვიზიტორების ზრდის დინამიკით საქართველოს მსოფლიოში მესამე ადგილს ბელარუსისა და ბუტანის შემდეგ იკავებს. მნიშვნელოვანია ისიც, რომ ვიზიტორების რაოდენობასთან ერთად მუდმივად იზრდება ტურიზმისაგან მიღებული შემოსავლებით. 2017 წლის 3 კვარტლის მონაცემებით კი ტურიზმისაგან მიღებულმა შემოსავალმა 2,17 ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც გასული წლების სრული პერიოდის მაჩვენებელსაც კი აღემატება. მადლობა მარიამს, პრინციპში სრულად ყველა რიცხვი და ყველა მონაცემი ამ თემასთან დაკავშირებით ამოწურა. ჩვენ კი გავაგრძელებთ საუბარს. ზაზა აბაშიძე იქნება მასპინძელი, გიორგი მოლოდინაშვილის საავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელის და ლევან თევდორაძის FactCheck-ის ანალიტიკოსის, რომელმაც პრინციპში დააფაქტჩეკა ეკონომიკის მინისტრი ამ შემთხვევაში დიმიტრი კუმსიშვილი. თავიდანვე ვერდიქტით დავიწყოთ, მე მგონი რიცხვებით მონაცემები ცნობილი არის. ზრდა ფაქტია სახეზე არის, მაგრამ საბაზისო რამდენად იყო, ვთქვათ, რადიკალურად მცირე ან რაღაც ის განსაკუთრებული, რომელმაც ეს მაჩვენებელი ასე გაზრდა. დილამშვიდობისათი დავიწყოთ. პრინციპში მარიამ ადამიანს რა ციფრებიც გამორჩა, შეგვიძლია ის ნაწილი ლევონთან კიდევ ერთხელ თუ არის ასეთი, მგონი არც გამორჩენია. ლევონ პრინციპში ანას კითხოს შეგიძლია უპასუხო და ასევე დავამატებ ერთ ნაწილს, რამდენად იყო ეს სარეკორდოს და ვინაიდან ერთ-ერთი აქცენტი სწორედ ეს იყო, რომ ავიაბაზრისთვის სარეკორდო იყო 2017 წელი, ჩვენ ნახეთ ციფრები, სადაც მართლაც მნიშვნელოვანი ზრდა არის მოცემული. ამ შემთხვევაში, როგორც ცნობილია, 2010 წლიდან ქვეყნდება, ხო, ეს მონაცემები და რამდენად იყო რეკორდული ამ ნაწილზეც რო გვიპასუხო ანას კითხვასთან ერთად. ხო, მომისაწვდომი არის 2010 წლიდან ეს საჯარო ინფორმაცია. განცხადება, ანუ არის სიმართლე, ჩვენი ვერდიქტი არის სიმართლეა განცხადება. მიუხედავად იმისა, რომ მცირედი უზუსტობა არის ამ განცხადებაში იმასთან დაკავშირებით, რომ ანუ ოღონდ ეს უზუსტობა არ ყოფილა იმდენად მნიშვნელოვანი, რომ ვერდიქტზე გავლენა მოეხდინა. ბუნებრივია აქ უფრო მნიშვნელოვანი აქცენტები იყო. რა პარტიეთ ეკონომიკის მინისტრს რაზე იყო? ეს 53%-იანი ზრდა არის დაფიქსირებული და არა 46%-იანი
მნიშვნელოვანი ზრდა, თუმცა ეს უმნიშვნელო უზუსტობა არის. აქ ბუნებრივია უფრო სერიოზულ და მნიშვნელოვან საკითხებზე არის ყურადღება გამახვილებული. მგზავრთნაკადი ნამდვილად რეკორდული იყო საქართველოს აეროპორტების 2017 წელს. ეს 43%-იანი ზრდა საანგარიშო პერიოდში 2010 წლიდან 2017 წლის ჩათვლით ამ ხელა ზრდა არ დაფიქსირებულა. ბუნებრივია ეს ასევე შეგვიძლია ვთქვათ მგზავრების რაოდენობაზეც. ეს 4,60,000 მგზავრი ნამდვილად რეკორდული იყო საქართველოს აეროპორტებისთვის და ასევე მნიშვნელოვანი იყო ვიზიტორების სტატისტიკაც, რომელიც ასევე სწორად იყო განცხადებაში აღნიშნული. ნამდვილად 2017 წელი საქართველოსთვის ესე ვთქვათ რეკორდული იყო საქართველოს შემოსული ვიზიტორების კუთხით, საიდანაც 46% სწორედ ანუ დიმიტრი ხმუშვილს შესაძლოა ამაზე სურდა განცხადებაში რომ ყურადღება გამემართულებინა 46% იყო ტურისტების რაოდენობა საქართველოში. შეხავ ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ გავმიჯნოთ ერთმანეთისგან ამ განცხადებაში. ესეც სწორად არის აღნიშნული. ვიზიტორი არის ყველა სტუმარი, რომელიც საქართველოში შემოდის, მათ შორის 24 საათიდან მეტით შემოსული მგზავრი და ტურისტი არის უკვე შედარებით ვიწრო დეფინიცია და ეს ორი ტერმინი ეს თქვათ უნდა გამიჯნოთ ერთმანეთისგან და ესეც სწორად არის განსხვავებული. ადამიანს ტურისტი რო დავარქოთ 24 საათზე მეტი უნდა იყოს. 24 საათზე ვიზიტორისთვის კი 24 საათამდე დროც არის საკმარისი ამ სტატუსის მისანიჭებლად უფრო შეგვიძლია პრინციპში შევასრულოთ. ბატონ გიორგის თავი გადავიდეთ კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ამ შემთხვევაში ერთი არის ტურისტების მუდმივი ზრდა, თუმცა რა იყო მიზეზი კიდევ იმისა, ასე ვთქვათ, ავიაბაზრისთვის ასეთი სარეკორდო მაჩვენებლის დაფიქსირების, როგორც ჩვენ ნახეთ, 154,000-ზე მეტი გადაფრენა განხორციელდა, ასევე მგზავრების რაოდენობა არის მნიშვნელოვნად გაზრდილი. მიზეზი იყო მხოლოდ ეს ტურიზმის მიმართულებით პროგრესი თუ კიდევ ხედავთ თქვენ უშუალოდ დარგის შიგნით პროცესებს, რამაც გამოიწვია მსგავსი, ასე ვთქვათ, და წლების წლის განმავლობაში. მოგესალმებით, მივესალმებ ჩვენ მაყურებლებს. მე აბსოლუტურად შემიძლია დავეთანხმო ეკონომიკის მინისტრო მგზავრთნაკადის მატება იყო რეგულარულად მაღალი 2017 წელს, თუმცა ეს ტენდენცია აგრძელდება ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში, როგორც აღვნიშნეთ ჩვენ 40%-ს აღემატებოდა მთელ ქვეყნის მასშტაბით მგზავრთნაკადის მატება. რა თქმა უნდა, რამოდენიმე ფაქტორმა განაპირობა მგზავრთნაკადის ზრდა. ერთი რომ ცხადია ტურიზმი პირდაპირ მასშია ავიაციის განვითარების კუთხით და მოგხსენებათ ვიზიტორების რაოდენობა 7,500,000 გადააჭარბა 2017 წელს. აქედან 21%-მა ვიზიტორებისა ისარგებლა საჰაერო მიმოსვლით. მაგრამ ზოგადად თუ ჩვენ გადავავალებთ საავიაციო ბაზრის და საერთოდ საავიაციო ინდუსტრიის განვითარებას, აქ რამოდენიმე რა თქმა უნდა ფაქტორია. ეს არის ღიაცის პოლიტიკა, რომელიც აქტიურად გრძელდება და მე ვფიქრობ, რომ არის ერთ-ერთი ძირითადი გამამპირობებელი ფაქტორი მგზავრთნაკადის მატების. ასევე უზო მიმოსვლა, რომელიც სულ რაღაც 1 წელია ჩვენ გვაქვს ევროპასთან და ერთ-ერთი გამამპირობებელი ფაქტორია მგზავრთნაკადის მატების და ის მე როგორც ყოველთვის საუბრობ ხოლმე არის ის რომ საავიაციო ბაზარს პირდაპირ ადგება ის ყოველგვარი მარწუხების მოხსნა, რაც რეალურად მოქმედებს საქართველოში. ჩვენ 2017 წელს შემოვიდა ახალი ავიაკომპანიები, გაიხსნა ახალი მიმართულებები, როგორც ევროპის მიმართულებით, ასევე ახლო აღმოსავლეთის მიმართულებით, მაგრამ რაც ყველაზე მე მახარებს და ჩვენ საკონსულტაციო ჯგუფი მუდმივად აკეთებს ანალიზს ავიაციო ბაზრის, მიმდინარეობს ქართული ავიაკომპანიების შექმნის ტენდენცია. ბოლო 2 წლის განმავლობაში შეიქმნა რამოდენიმე ქართული ავიაკომპანია. წელს დაიწყო ოპერირება ახალმა ქართულმა ავიაკომპანიამ, როგორც არის MyWay Airlines-ი. კიდევ ერთი ავიაკომპანია უახლოეს პერიოდში განაცხადებს საჰაერო ავიაგადაზიდვების დაწყებას, ეს არის Bravo Air-ი და მოგეხსენებათ ბოლო 2 წლის განმავლობაში ასევე აქტიურად ვითარდება მცირე ავიაცია. შეიქმნა ავიაკომპანია ავიატორი, რომელიც ახალ პროდუქტს თავაზობს ჩვენ მგზავრებს და ზოგადად რო შევაჯამოთ ტენდენციას ავიაციო ბაზრის, არის ძალიან პოზიტიური და დინამიურად ვითარდება. ამ ნაწილში კიდევ ერთი კითხვა იქნება, მაგრამ რომ გადავაბოთ, აეროპორტების ზრდის პროცენტული მაჩვენებელი ვნახავთ, თუ ხედავთ რაიმე ლოგიკურ განსაზღვრებას, რატომ გაიზარდა მაგალითისთვის იგივე სუნესტიის აეროპორტი მნიშვნელოვნად თითქმის 70%-ზე მაღალი ზრდა იყო. ცხადია, რიცხობრივი მონაცემებით დაბალი
მრავალი არის, ვინაიდან ჯამში 7000-ზე მეტი მგზავრი გადაიყვანა. თუმცა იგივე აი ქუთაისი ან მესტია რო ავიღოთ, რა იყო ამის განმაპირობებელი მიზეზი? ეს მნიშვნელოვნად და რადიკალურის და კონკრეტული კომპანიების არსებობა. კი, კონკრეტულად თუ ჩვენ ვისაუბრებთ მესტის აეროპორტზე, რა თქმა უნდა, მესტის აეროპორტის მგზავრთნაკადის მატება განაპირობა ტურიზმის განვითარებამ საქართველოში, როგორც აღნიშნეთ 7 მილიონი ნახევარი ვიზიტორი შემოვიდა, აქ ლაპარაკი უცხოეთიდან ქვეყნის მოქალაქეზე და ერთ-ერთი ძირითადი ფაქტორი მესტის აეროპორტში მგზავრთნაკადის მატების, რა თქმა უნდა, არის ტურიზმის განვითარება. ბატონები, შორს ვარ იმ შიშისგან, რომ ვერ გაუმკლავდებით ამ ინფრასტრუქტურით, რომელიც დღეს გვაქვს, კიდევ უფრო მეტად რომ გაიზარდოს მგზავრთნაკადის რაოდენობა, მაგრამ მაინც რამდენად არის ინფრასტრუქტურა ამ ზრდის პარალელურად ასევე მზარდი და დახვეწადი იმ ფაქტორებიდან გამომდინარე, რომელსაც დღეს ანუ თბილისის აეროპორტში არის ცვლილებები, რაღაცა გაფართოება მოხდა ბოლო ერთ წლის განმავლობაში, ახალი ტერმინალები გვაქვს. სხვა დანარჩენი მიმართულებით და თუნდაც ეს არსებული ინფრასტრუქტურა რამდენად ეყოფა იმ ტემპებს, რომელიც დღეს კარგი იქნება თუ შევინარჩუნოთ. იმის გათვალისწინებით, რომ მე ძალიან კარგად ვიცი, რომ ამ საკითხს მე შემიძლია დაგარწმუნოთ, რომ ჩვენ არ გვაქვს შიშის საფუძველი იმ კუთხით, რომ ჩვენ ინფრასტრუქტურა ვერ მოემსახურება იმ მომატებულ მგზავრთნაკადს, რაც დღეისათვის გვაქვს და რაც რა თქმა უნდა 2018 წელს გვექნება. ძალიან კარგი ტენდენცია მიმდინარეობს ინფრასტრუქტურის განახლების და რეაბილიტაციის დაწყებული თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან დამთავრებული ამბროლაურის აეროპორტის შექმნით და შესაბამისად ამ კუთხით ჩვენ არანაირი პრობლემა არ გვაქვს ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში. მე უფრო გამომახვილებდი სხვა გამოწვევას ყურადღებას, რაც ჩემი აზრით არის უფრო დიდი, ასე ვთქვათ, პრობლემა საავიაციო ინდუსტრიისთვის, ვიდრე ჩვენ გონია და ჩვენ მივიჩნევთ ამ შემთხვევაში ინფრასტრუქტურას, ეს არის ახალი ადამიანური რესურსების შექმნა. ჩვენ საკონსულტაციო ჯგუფი მუდმივად აკეთებს ანალიზს სხვა საკითხებზე და ჩვენი ფოკუსი ამ ეტაპზე შეჩერებულია სწორედ ახალი კადრების მომზადებაზე და ახალი ადამიანური რესურსების შექმნაზე. მე ვფიქრობ, რომ საქართველოში აუცილებლად უახლოეს პერიოდში უნდა ჩამოყალიბდეს სასწავლო დაწესებულება, რა თქმა უნდა, მე ხაზს მინდა გავუსვარო ის ავიაციო უნივერსიტეტი, რომელიც საქართველოში არსებობს, ძალიან კარგ საქმეს აკეთებს და იმ შესაძლებლობების ფარგლებში, რაც მას გააჩნია გარკვეული დონემდე, რა თქმა უნდა, ამზადებს ახალ კადრებს როგორც ავიაკომპანიისთვის, ასევე აეროპორტებისთვის, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა გქონდეს ახალი სასწავლო დაწესებულებები, რომელიც მოამზადებს უფრო ფართო პროფილის სპეციალისტებს. შესაბამისად, კიდევ ერთხელ დავსვამ ამ თემასთან დაკავშირებით, რომ პრემიერმა სულ რამდენიმე კვირის წინ ისაუბრა ახალ აეროპორტზე კახეთთან დაკავშირებით. თქვენამდე რეალისტურად უყურებთ ამ გეგმის განხორციელებას და მომგებიანობას მათ შორის. ამ ნაწილში მეც დავუმატებ, ამბროლაურის აეროპორტზე ძალიან ხშირად არის მათ შორის კრიტიკული მოსაზრებები, რამდენად იყო ამ აეროპორტის საჭიროება და სტატისტიკაში თუ ჩავხედავთ, სულ 1700 მგზავრი გადაიყვანა დაახლოებით. თქვენ როგორ უყურებთ ასევე ამბროლაურის აეროპორტის პერსპექტივიდან შეგვიძლია ასევე კახეთის აეროპორტით შევაფასოთ, რამდენად იყო ან ერთი აეროპორტის საჭიროება, ან კახეთში რამდენად ხედავთ ასევე პრემიერის ინიციატივის განხორციელებას. ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან კარგად მახსენდება ის პერიოდი, როდესაც მე გახდით საქართველოს აეროპორტების გაერთიანებაში და ჩვენ დავიწყოთ ქუთაისის აეროპორტის მშენებლობა. იგივე დამოკიდებულება იყო ქუთაისის აეროპორტთან დაკავშირებით, თუ ვის მოემსახურებოდა ეს აეროპორტი და ჩვენ ვხედავთ, რომ ქუთაისის აეროპორტი არის ძირითადი ერთ-ერთი საჩვენებელი პროექტი საავიაციო ინდუსტრიაში, მაგრამ არის იყო ამ შემთხვევაში განმაპირობებული მიზეზი იმისა, რომ ქუთაისის აეროპორტი წარმატებული იყო. ამ შემთხვევაში ამბროლაურის შემთხვევაში მსგავსი ფაქტი არ გვხვდება. აქედან გამომდინარე კიდევ უფრო თუმცა თუ ჩვენ მოგეხსენებათ ინფრასტრუქტურა ეკონომიკის განვითარების ბაზისი. თუ ჩვენ არ შევქმნით ინფრასტრუქტურას, თუ არ გვექნება ჩვენ შესაძლებლობები, რომ მივემსახუროთ ვიზიაში თუ სხვა ავიაკომპანიებს, თუნდაც ამ შემთხვევაში კახეთის რეგიონში სხვა ავიაკომპანიები, რომელიც მე დარწმუნებული ვარ მომავალში გამოჩნდებიან, ჩვენ ვერ შევქმნით ამის შესაძლებლობა. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ მხოლოდ მისასალმებელი ახალი ინფრასტრუქტურის შექმნა და შემდგომ ამ ინფრასტრუქტურის განვითარებაზე და ახალი ავიაკომპანიების მუშაობაზე. სხვაობა არსებობს ქუთაისსა და თბილისის და კახეთის შესაძლო აეროპორტსა და თბილისის შორის, მათ შორის იყო საუბარი იმაზე, რომ ტავთანაც იყო შეთავაზება, რომ ქონოდა მას ამ შემთხვევაში უკვე გაეფართოვებინა კახეთის მიმართულებითაც ოპერირების სივრცე, მაგრამ უარი იყო, იმიტომ რომ ბიზნეს შეხედულებით ეს არ იქნებოდა მომგებიანი. აი, თქვენი პოზიცია მაინტერესებს, აქვს დროებით სარგებლობ და ანუ რამდენად შესაძლებელია, რომ ასეთ მოკლე დისტანციაზე ორი აეროპორტი საქართველოს ჭირდებოდეს, ან იყოს მომგებიანი.
იცით რა, ეხლა რაც შეეხება თავს, რა თქმა უნდა, თავის ეს უშუალოდ გადაწყვეტილება რომ არ გაფართოვდეს კახეთის მიმართულებით, თუმცა მე არ ფიქრობ, რომ კახეთში არ უნდა შეიქმნას აეროპორტი, კიდევ იმ მაგალითიდან გამომდინარე, რაც მე მოვიყვანე ქუთაისის აეროპორტთან მიმართებაში. როდესაც ჩვენ შევქმნით ინფრასტრუქტურას, რა თქმა უნდა, პარალელურად ინფრასტრუქტურის შექმნასთან ერთად უნდა ვიმუშაოთ იმაზე, რომ ახალი ავიაკომპანიები შევიყვანოთ, თუნდაც კახეთში ახალ აეროპორტში და ამას კომპლექსური მუშაობა ჭირდება და მე ვფიქრობ, რომ ძალიან პერსპექტიული საკითხია. მე პრინციპში ცოტა ხნით მოვწყდები აეროპორტების ხარეს და ლევონთან გადავალი აქეთ ხარეს, რომელიც პასიური არის ჩემი და ანას დამსახურებით. ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი 2017 წლის, სადაც ჩვენ დასაწყისშიც ვისაუბრეთ უკვე, რა სტატისტიკა გვაქვს ასე ვთქვათ 2017 წლის შემთხვევაში, ამდენად იყო ეს ზრდა და ზოგადად როგორ ებმის ასე ვთქვათ ეს თუნდაც აეროპორტებში გახშირებულ მგზავრობას და ფრენებს ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი თუ ხედავ რაიმე ჯაჭვს და რა თქმა უნდა არსებობს ეს ჯაჭვის ხადი არის. უნებრივია და არის ვთქვათ, იზრდება პროპორციულად ტურიზმისგან მიღებული შემოსავლებიც. ამ სტატიაში ეს ცოტა ადრე შექმნილი მონაცემია და არ ყოფილა აქ გამოქვეყნებული 2017 წელს მთლიანი ჯამური შემოსავალი, ტურიზმისგან მიღებული შემოსავალი. აქ ნახსენები არის 3 კვარტლის მონაცემები. 3 კვარტლის მონაცემებით 2 მილიარდ 2.17 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა მოკლედ ტურიზმისგან მიღებულმა შემოსავალმა და ეს არის აღსანიშნავია რომ მეტია გასული წლების ჯამურ მაჩვენებლებსაც. წლიურ მაჩვენებელს რაც შეეხება 2017 წლის განმავლობაში 2.8 მილიარდი აშშ დოლარი შეადგინა ტურიზმისგან მიღებულმა შემოსავალმა. ეხლა ეს ციფრი ზუსტად არ მახსოვს, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნოთ ისიც რომ იზრდება მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით ეს მაჩვენებელი დაახლოებით 16%-ს უტოლდება თუ არ ვცდები 2017 წლის შემთხვევაში ეს მაჩვენებელი, რაც ყველაზე საინტერესოა, რადგან ბუნებრივია მხოლოდ ეს რაოდენობა ტურიზმისგან მიღებული შემოსავლისა ჩვენ არ შეიძლება რომ გვაინტერესდეს. თავარია უფრო ვალიდურია, ჩვენ უნდა გვაინტერესდეს რამდენად იზრდება ეს ეკონომიკის ზრდის პროპორციულად. აქვე კიდე დავამატებ იანვარ-მარტის სტატისტიკაც არის გამოქვეყნებული საქართველოში ტურისტების ნაკადის შემოსვლისა და 1.5 მილიონი ტურისტი ყავს უკვე საქართველოში, ვიზიტორი უფრო სწორედ შემოსული საქართველოში, საიდანაც 700,000 არის ტურისტი, ეს პროცენტული მიმართებაც არის გაზრდილი და ეს დინამიკაც ბუნებრივია პოზიტიურია და აღსანიშნავია. კიდევ ერთ მოკლე კითხვას დაგისმევ, ამ შემოსავლებში 2.7 მილიარდში მხოლოდ ტურისტებისგან მიღებული შემოსავალი არის თუ ვიზიტორები და ტურისტები ჯამურად იგულისხმება? ან სავარაუდოდ აქ არის ნაგულისხმება მხოლოდ ტურისტებისგან მიღებული შემოსავალი, ხო, ბუნებრივია ეს არის ტურიზმისგან აკრეფილი შემოსავალი. ერთ კითხვას კიდევ შეეძლება ბატონ გიორგისთან, ახლა აღნიშნა რომ კარგია, როდესაც პროპორციულად ტურისტების რაოდენობა იზრდება, მაგრამ მეორე მხრივ აეროპორტების გადმოსახედიდან რამდენად არის თქვათ ეს კარგი და პოზიტიური ინფორმაცია, იმიტომ რომ გამოდის რომ ტურისტების ნაკადზე პირდაპირ არის მიბმული ამ შემთხვევაში და სხვა მიმართულებით საქართველოში არსებულ აეროპორტებს დაინტერესება თქვათ არ აქვთ ისეთი გამოვლენილი პოტენციური თქვათ მგზავრებისათვის, ანუ სატრანზიტო მიმართულებით ან თუნდაც გადაფრენების სხვა ხელსაყრელი თქვათ განრიგის ნაწილში რამდენად ფუნქციურად დატვირთული და მრავალფეროვანი არის. რამდენად შეიძლება რომ ამ ნაწილშიც იყოს ამოქაჩული რომ მგზავრთნაკადი არა უშუალოდ ტურისტების რაოდენობის ზრდაზე იყოს მიბმული, არამედ სხვა ნაწილშიც დაიტვირთონ. როგორც აღნიშნეთ, სწორედ მგზავრთნაკადის მატებამ განაპირობა ის რომ საქართველოში იქნება ახალი ავიაკომპანია. როგორც ჩვენ ძალიან ხშირად გვიყვარს ლაპარაკი, რომ შევქმნათ თბილისში სატრანზიტო ჰაბი. სატრანსპორტო ჰაბი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ფუნქცია უნდა იყოს ანუ გამტარის ფუნქცია, თქვათ, რომელიმე აეროპორტში იქნება თბილისის აეროპორტი, ქუთაისის აეროპორტი, ნებისმიერ საერთაშორისო აეროპორტი, იქნება მხოლოდ ადგილობრივი ძლიერი ავიაკომპანიის მეშვეობით. და სწორედ მგზავრთნაკადის მატებამ გამოიწვია ის, რომ საქართველოში დაიწყეს ფიქრი ახალი ავიაკომპანიების შექმნაზე. თუ ჩვენ არ შევქმნით და ჩვენ არ გამივათარებთ ჩვენ ქართულ ავიაციას და თუ არ შეიქმნება ძლიერი ავიაკომპანიები, ჩვენ ყოველთვის დამოკიდებული ვიქნებით უცხოურ ავიაკომპანიებზე. მე არ მინდა ისე გამომივიდეს და ჩვენ მაყურებელმა გაიგოს, რომ მე რაღაც საწინააღმდეგო მაქვს უცხოური ავიაკომპანიების პირიქით. მე პირველი ვიყავი მომხრე, როდესაც 2010 წელს ჩვენ გამოვაცხადეთ ღირსის პოლიტიკა და მოხსენეთ ყოველგვარი შეზღუდვები. თუმცა ის შეკითხვა, რაც თქვენ დამისვით, დიახ, ეს იქნება შესაძლებელი და რა თქმა უნდა აეროპორტისთვის, ნებისმიერ აეროპორტისთვის ეს იქნება ტრანზიტული მგზავრი თუ point to point როგორც ვიძახით ეს მგზავრი არის უფრო მეტი შემოსავალი, მაგრამ ამას ვერ გააკეთებს აეროპორტი. ეს უნდა გააკეთოს ავიაკომპანიებმა და შექმნან ახალი მგზავრთნაკადი.
ჩემი კიდევ ერთი კითხვა იქნება ამ შემთხვევაში საკანონმდებლო ნაწილთან მიმართებაში, რამდენად ასე ვთქვათ, კანონმდებლობაში თუ არის ამ ბარიერები ან ხარვეზები, ავიაციის სფეროში ცნობილი არის ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითი შეგვიძლია მოვიყენოთ, დერეგულაცია რამდენად მნიშვნელოვანი არის და ბაზრის გახსნა თუნდაც შეერთებულ შტატებში 18 წელს კარტერმა, როდესაც გამოუშვეს დერეგულაციის აქტი, ბილეთის ფასმას მნიშვნელოვნად დაიკლო და განვითარება ამან გამოიწვია. საქართველოში თუ არის ეს პრობლემა და კიდე მეტად ხო უნდა გაიხსნას ბაზარი ან ამ მიმართულებით რაიმე პერსპექტივებს ან ხარვეზებს გადაიხსნას, კი არ გადაიხსნას. მე ძალიან მიხარია რომ საქართველოში არსებობს არანაირი რეგულაცია ავიაციის კუთხით გარდა უსაფრთხოების ბაზაზე დამხედველობისა. როგორც აღნიშნე 2010 წლიდან ჩვენ გვაქვს ღია პოლიტიკა, რაც გულისხმობს, რომ განსაკუთრებით 28 წევრი ევროკავშირის 28 წევრი სახელმწიფოს ავიაკომპანიებს და ასევე საქართველოსთან ამ ქვეყნების მიმართულებით შეგვიძლია შევასრულოთ ნებისმიერი რაოდენობის ავიარეისები და ნებისმიერი მიმართულებით. თუმცა სხვა ქვეყნებთან მიმართებაში ასევე ჩვენ მოხსნელი გვაქვს ყოველგვარი შეზღუდვა, რაც თავარია საქართველოში მოხსნილია ეკონომიკური რეგულირება ავიაციო სფეროსი და სწორედ ეს არის იმის მასტიმულირებელი, რომ ჩვენ ავიაციო ბაზარზე მუდმივად ხდება ფასების დაწევა ავიაბილეთებზე და უფრო მეტი ავიაკომპანია შემოდის ქვეყანაში. და ერთს დავამატებდი ზოგადად ჩვენ მაყურებლისთვის რომ იყოს გასაგები, თემ სოფლიოში 2017 წელს შეინიშნა 7.9% მგზავრთნაკადის ზრდა. აქედან ლიდერი ქვეყნის პოზიცია უკავია ინდოეთს, რომელსაც არის 18% დაახლოებით მგზავრთნაკადის ზრდა და მეორე ადგილზეა ჩინეთი 16%. შესაბამისად 2017 წლის ჩვენი მაჩვენებელი ნამდვილად რეკორდული. ლევან 2018-იც მოიყვანეთ, ეხლა ნაწილობრივ სტატისტიკად. ხო, ეხლა რაც და ვიზიტორების სტატისტიკა არის დადებული ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ვებგვერდზე 1.5 ვიზიტორი არის შემოსული საქართველოში იანვარ-მარტში. საუბარია კიდევ რომ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში 2018 წლის პირველ კვარტალში მგზავრთნაკადი არის გაზრდილი 15%-ით. და თუ წინა წლის ანალოგიურ პერიოდში დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტი 724,000 მგზავრს მოემსახურა, რაც 37%-ით მეტია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში პირველ კვარტალში მგზავრთნაკადი 15%-ით გაიზარდა. და ესე ძალიან მნიშვნელოვანი მაჩვენებელია, როგორც მიდის. ჯერჯერობით რაც არის ადგილობრივ აეროპორტებთან დაკავშირებით, გიორგის მინდა გამოვეხმაურო შედარებით პრობლემა, მაგრამ ეს პერიოდი შეიძლება უკავშირდება მათ შორის სეზონურობასაც და დახურულ სივრცეებს ამ პერიოდში. მესტიისა და ამბროლაურის აეროპორტებში ზაზა 2018 წლის პირველ კვარტალში ჯამში სამი თვის მონაცემებით შესრულდა 50 რეისი. კი. სულ და 806-მა გზავრმა ისარგებლა მხოლოდ. ზამთრის სეზონის ხო, მესტიას პრობლემა მუდამ დათქმა გავაკეთე, რომ შენნაირი 1-2 კიდე და ხმას ვერ ამოვიდა. ამ შემთხვევაში ამბროლაურის აეროპორტს ხშირად არა მხოლოდ რაცა პოლიტიკური კუთხით აკრიტიკებენ, არამედ ურბანისტებიც მათ შორის და ამ სფეროში მომუშავეები ვინაიდან მიიჩნევენ, რომ საავტომობილო გზის განვითარება ბევრად უფრო ეფექტური იქნებოდა ვიდრე ნელა ჩადიან უბრალოდ ამბროლაურში. ნელა ჩადიან რაჭული ამბავი. ლევან, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ FactCheck ზაზა ურმესი მადლობა. საინტერესო საუბრისთვის გიორგი ყოველთვის საინტერესოა თქვენი ხილვა ჩვენთან ერთად. პერკის დიდი მადლობა თქვენ. მადლობა გიორგი მონალდინაშვილს, ლევან თევდორაძეს, მე ანა ლაპიაშვილთან და ზაზა აბაშიძესთან ერთად გემშვიდობებით. ხვალ დილის 8-ს რო დააკლდება 5 წუთი საქმიანი დილა კვლავ მოიქოქება თქვენთვის, მანამდე დადგმით ქალების ნარატივით. საქმის კურსში მიმდინარე მოვლენებისა ეკონომიკაზე და ბიზნესზე კი უკვე 15 საათიდან ტელეპიროზე დავით ჯალაღონია და ბექა ბაციკაძე ჩაგაყენებთ. დროებით.